საღამოშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ ანგარიში ხალხს მე ნანა რობაქიძე ვარ ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის კომუნიკაციის გაუმჯობესება მედია ჩართულობის მეშვეობით და ეს ფუნქცია გვაკისრია ჩვენ როდესაც ამ გადაცემას ვაკეთებთ ამ ფორმატით მოქალაქეების აქტიურობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მე ძალიან მიხარია რომ მოქალაქეები გააქტიურებულები არიან ეს ჩანს თუნდაც პირდაპირ ეთერში ზარებიდან და იმ კრიტიკული შენიშვნებიდან კრიტიკული კითხვებიდან, რომელსაც ისინი სვამენ, პასუხები ლეგიტიმურ კითხვებზე და მე იმედს ვიქონიებ, რომ დღეს იქნება აუდიტორიიდან ლეგიტიმური შეკითხვები, ისევე როგორც ტელემაყურებლებიდან და ანგარიშს დღეს მოსახლეობას ჩააბარებს უკიმერიონის მაჟორიტარი დეპუტატი, საკრებულოს წევრი, სპორტის, კულტურის, განათლების, ასევე ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიების წევრი და ფრაქცია კონსერვატორების წევრი ზაზა ლომინაძე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზა მობრძანებისთვის. ამ ფორმატში ჩვენ უკვე მეორედ ხვდებით ერთმანეთს და მე თითქმის ერთი და იგივე შესავალის გაკეთება მიწევს ყველა მოსულ რესპონდენტთან. ჩვენ გვახსოვს მაშინ ვისაუბრეთ იმ პრობლემების შესახებ, რომელიც თქვენ თავად ნახეთ. მოსახლეობა მოგცათ დაკვეთა როგორც დეპუტატს და თქვენ შეძლებს დაგვარად საინტერესოა როგორ შეიასრულეთ ეს დაკვეთა და დღეს რა მიგაჩნიათ, რა პრობლემები დარჩა შეუსრულებელი, როგორ აპირებთ ამ პრობლემების მოგვარებას და ზოგადად რა არის ყველაზე მეტად, ყველაზე უპირატესად გასაკეთებელი ჩვენს ქალაქში. მოგესალმებით თქვენ ქალბატონო და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში დღევანდელ დღეს მოგილოცავთ ყველას, დამდეგ დამოუკიდებლობის დღეს. ამავე დროს მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ბრიტანელ ხალხს მიუსამძიმრო მანჩესტერში ტერორისტული აქტი. სამბები იცით რომ 22 ადამიანია გარდაცვლილი 60-მდე დაღუპული და ჩვენს მეგობრებს დიდ ბრიტანეთში უელსში კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო სოციალური ქსელით გავაკეთე ეს და კიდევ აი თქვენი ეთერითაც მინდა მიუსამძიმრო ეს უმძიმესი ტრაგედია რაც მათ წუხელ ღამით დაატყდათ ბევრი ბავშვია დაღუპული იცით და ერთო გვაშოროს გაგვაერთიანოს მთელი მსოფლიო ქუთაისიც ტერაქტის და საქართველოს ტერაქტების და ამ უბედურების წინააღმდეგ მინდა შემოგიერთდეთ ბატონ ზაზა უკაცრავად და აი მსოფლიოს ყველა ადამიანს, ყველა მოქალაქეს მინდა მიუსამძიმრო იმ ტრაგედიების გამო, რაც ზოგადად ხდება მთელ ზედამიწაზე, მთელ პლანეტაზე. მადლობთ ამ შეკითხვისთვის, ქალბატონო ნანა, რა ვიცი, აი 3 წელი სრულდება 15 ივნისს, რაც ქუთაისის საკრებულოში ვარ არჩეული. უკიმერიონის უბნიდან მოგეხსენებათ წილად ხდა ყველაზე ქუთაისის ყველაზე დიდი რაიონი. ამავე დროს ორი მუნიციპალიტეტი, უკიმერიონის და გუმათი, საკმაოდ რთული და ყველაზე მრავალრიცხოვანი მოსახლეობით და იმ მოსახლეობით, სადაც ყველაზე მრავლად არის კერძო სექტორი წარმოდგენილი. ეს არის გორა, ჭომა, ქალაქის ცენტრი, რუსთაველის დასახლება, ბჟოლები, გუმათი ეს რთული საკმაოდ უბანი და ჩემთვის როგორც ექიმისთვის რთული იმ მხრივადაც რომ ამ უბანს ბევრს მაგალითად გუმათს როდესაც დავიწყეთ გუმათში მუშაობა გაზი არ მიეწოდებოდა თითქმის 70%-ს აი ამ მთელი უბნის მოსახლეობას დღესაც არ აქვს ცენტრალური კანალიზაცია და იცით რომ მომავალი წლიდან 100 მილიონიანი პროექტი იწყება მთელს ქუთაისში სადაც მთელი ქუთაისის კანალიზაციის რეკონსტრუქცია და განახლება მოხდება და მე მიხარია რომ ეს პრობლემა წყალთან ერთად რომელიც 2018 წლის აგვისტოში დასრულდება და პარალელურად დაიწყება კანალიზაციის რეაბილიტაცია ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქუთაისისთვის მისი ინფრასტრუქტურისთვის განვითარებისთვის და რა ვიცი რომ ბოლოს და ბოლოს ხალხმა ევროპის უძველეს ქალაქში და იცით რომ ქუთაისი 5 უძველეს მსოფლიოს უძველეს ქალაქში შედის იგრძნოს თავი ცივილიზებულად და ნორმალურ საყოფაცხოვრებო პირობებში. რაც შეეხება დაპირებებს, ალბათ გიხსოვდება ჩვენი საუბრიდან რომ მე ჩემი საარჩევნო კომპანია წავმართე ისე რომ ვცდილობდი რომ მოსახლეობისთვის ნაკლები დაპირება მემეცა და პრაქტიკულად არაფერს არ პირდებოდი რომ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ რაც ჩემ ძალუც რომ ეს დაგეხმაროთ ყველა შეჭირებულს, ყველა ადამიანს რა თქმა უნდა ეს რთულია, ძალიან ძნელია, მაგრამ მგონი რომ შევეცადე რომ გამეკეთებია მეტი ვიდრე მეგონა. თუნდაც ის გზების რეაბილიტაცია, თუნდაც ის წყლის რეაბილიტაცია, გაჭირებულების დახმარება, სახლების გადახურვა, ну შორს წაგვიყვარს საუბარი იმაზე თუ რა გავაკეთეთ, ჯობია ვილაპარაკოთ თუ რამდენი რამ არის ჯერ კიდევ უკიმერიონში
გასაკეთებელი და გუმათში უამრავი პრობლემა. ამიტომ რა თქმა უნდა ამას ჩემზე უკეთ ალბათ ხალხი იტყვის მოსახლეობა და ის ადამიანები, რომელიც სულ იცით ჩემი დამოკიდებულება ხალხთან, როდესაც ისინი მადლობას მემუნებიან და რა კარგიო, მე სულ ვეუბნები ჯობია შენიშვნა მომცეთ და მიკარნახოთ თუ რა არის კიდე გასაკეთებელი. ესე ვარ სამსახურშიც კლინიკაში, ესე ვარ მაჟორიტარობის დროსაც და პირიქით მიხარია, როდესაც ადამიანი მიმითითებს იმაზე, რასაც მე ვერ ხედავ, ჩემს ხინჯს, ჩემს სისტემას, ამ გასაკეთებელ საქმეს, ჩემს სამაჟორიტარო უბანში, ისევე ჩემს სამსახურში. და რა ვიცი ფედერაციაშიც და ყველგან სადაც კი მოგვეწევ. იმეც ვიტოვებთ რომ მაყურებელი და აუდიტორიის წარმომადგენლები არ გაგვაწილებენ და ისინი აუცილებლად მოგმართავენ კრიტიკული შენიშვნებით, ჯანსაღი კრიტიკული შენიშვნებით, რა თქმა უნდა, და ასევე შეკითხვებით, რომელიც მათ აინტერესებთ. მოდით ბატონ ზაზა მოусმინოთ რესპონდენტებს, რომელთა გამოკითხვა მოხდა და შემდეგ განვაგრძობთ საუბარი. მე ვთხოვ ოპერატორს, რომ ეს გამოკითხვა გვაჩვენოს. ავალიანის ქუჩაზე ვცხოვრობ 37 ნომერში ლენა ბობოხიძე. გუმათში ხო? დიახ, გუმათის დასახლებაში. ახლა შედარებით რო ვთქვა, რომ უკმაყოფილო ვარ მთავრობის, ნამდვილად არა ვარ. თუ რაიმეზე შევაწუხე, არ დაიხენ უკან და პრობლემები ყველგან არის და ყოველთვის იქნება. ახლა ჯერ გზები გაშიაკეთენ, ეს ვარსადენების საქმე არის ძირითადად მოსაწესრიგებელი. ყველას გორა არის, იქ რო ატყდება, გამოში არის ხშირი წვიმები არის მით უმეტეს, რომ მოდის ღვარცოფი, იმდენი ქვა და ლოდი და ხორღი ჩამოდის ამ პატარა ღვარსადენებში, ნამდვილად არ ჩაეტევა იქ. ეს გვაწუხებს. შედარებით ახლა შიდა გზები გაუკეთენ, აგერ ეკლესია გაკეთა, რაღაცა წინ მივდივართ, მე მგონია ავალიანის 55 ნომერში ცხოვრობთ ქალბატონო. ძალიან კმაყოფილი ვართ ამ მთავრობის და იმ მთავრობის, რომელიც ბრძანდებოდა მანამდელი მთავრობისას, რადგან მოწესრიგდა გაზის სისტემა, ხალხმა ამოვისუნთქეთ ასე თუ ისე. ეხლა პრობლემა გვაქვს კანალიზაციის პრობლემა და დასმულია საკითხი, რომ გაკეთდება კანალიზაციას. და ალბათ ეს პრობლემასაც ეშვება, მხოლოდ ერთადერთი პრობლემა გვაქვს ღია კანალიზაციები, რომლებიც ძალიან მოსაწესრიგებელია. გაკეთა ახალი გზა გუმათი, სოფელ გუმათის მონაკვეთი გესთან ჩამოიქცა და იქ შეეთა ორი არხი ერთმანეთში, რაც დაუშვებელი იყო და არ უნდა გაკეთებულიყო და აუცილებლად მოსაწესრიგებელია, რადგან გამოიწვია დიდი წყალდიდობა ჩვენს უბანში. როგორც კი მოწვის, ამის მივყავართ დაახლოებით 5 ბინა. ავალიანის 55 და მიმდებარე ბინები და დანარჩენში რა ვქნა, მადლობელი ვართ ამ მთავრობისაც, იმ მთავრობისაც, რაც შეეძლოთ გააკეთეს და რაც შეუძლოთ ჩვენც მეც ვერ მოვთხოვთ ამ მთავრობას. ცხოვრობ თვითონ ამ დასახლებაში, ძალიან ბევრი რამ გაკეთა, გზა გაკეთდა, გაზი გაკეთდა. უკმაყოფილო არა ვართ, მაგრამ ძალიან მინდა რომ კიდე მეტი გაგვიკეთდეს. იმიტომ ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს. გუმათის დასახლებაში. ხო, პირველ რიგში რას ისურვებთ? პირველისი ვისურვებდი კანალიზაციას აუცილებლად. და შემდეგ მინდა კიდე ერთი რაღაც ვითხოვო, თუ შეიძლება ზაფხულში რომ მოხდეს, აქ ღია კანალიზაცია და იმის დეზინფექცია რომ მოხდეს. აი არის ძაღლების გადმო რაღაცა ესეთი ქუჩის ძაღლები და მე რწყილებს ტოვებენ, ყოღუებია რაღაცა და გვინდა ამაში რომ წაგვეხმარო. განათება არის ღამის და. კი, განათება ძალიან კმაყოფილი ვართ, სულ არის. არასდროს არ ითიშება. გუმათის დასახლებაში დაბადებიდან მცხოვრობს, ჩემი უბანია და გავიზარდე, დავიბადე და ახლა სათქმელი ერთია რომ კეთდება, როგორ არ კეთდება. ბევრი ითქვა რომ კანალიზაციის პრობლემა გადაწყდება ალბათ 1-2 წელიწადში გასაგებია. გაკეთდა გზა, ახლა ეკლესია აშენდა, გვერდში გვედგა ძალიან ზაზალომინაძე, ძალიან კაი პიროვნებაა. გვერდში გვიდგია ყოველთვის რამე პრობლემები გადასაჭრელია, მაგრამ 2 წელიწადია ვითხოვთ ერთი ერთეული მეესოვე. იმიტომ ჩვენ ვართ ქალაქს ვეკუთვნით მუნიციპალიტეტი და ერთი ერთეული მეზოვე რომ ყავდეს, უფრო მეტი სისუფთავეც იქნება. შეჩვევა ხალხი იმ სისუფთავესაც და ალბათ ყველა მერე დაიცავს. წყალზე არის ცოტა პრობლემა, რომ 24 საათიანი თუ არ იქნება, ცოტა საღამოს 1-2 საათით მაინც რომ მეტი
მქონდეს წყლის ნაკადს და იმიტომ რომ მე მეორე სართულზე ვცხოვრობ და უკვე საათნახევრის მერე უკვე წყალი თითქმის არ ამოდის. გუმათის დასახლებაში ძვირფასი ეკლესია გაკეთდა, ამის გამკეთებელს დიდი მადლობა საზალო მინაძეს, ძალიან დაეხმარა დასახლებას და ყველაფერი კარგი გააკეთა. ახლა ერთი თხოვნა მაქვს, ამას პატარა ამბულატორია გვაქვს აგერ, თუ ამას რემონტს გაუკეთებს, ყველაზე კარგი იქნება კიდე ეგი. ისე კმაყოფილი. კმაყოფილი ვარ ძალიან. აი აგერ კიდე ჩვენი დასახლების აგერ მუნიციპალიტეტის ხალხი ძალიან კარგი ხალხი არის, რასაც ვთხოვ, რაც შეუძლიათ, ყველაფერს კარგს აკეთებენ. ხო და რაც არ შეუძლია ხა შვილო მაგენს ვერ გააკეთებენ. მე ვცხოვრობ დავითა კონსტანტინეს პირველ შესახვევში და აქ გაკეთდა კიბეები გაკეთდა 200 საფეხურიანი კიბეები ბაგრატის ტაძრის მიმართულებით ყაზბეგის ქუჩასა და დავით კონსტანტინეს შუა არის კიდე კიბეები შემაერთებელი და პარკისკენ მიმავალი კიბეები გაკეთდა. პლუს ამას გაკეთდა ასფალტის გზები ძალიან კარგად დავით კონსტანტინესზე. ბატონი საზალობინაცე ძალიან გვეხმარება, გვიდგას გვერდით, როგორც ექიმი, როგორც მაჟორიტარი, არის კარგი მოქალაქე და ნამდვილად ვემადლიერებით მთელი დავით კონსტანტინეს ქუჩა. მე ვცხოვრობ ჯავახიშვილის ქუჩაზე. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ჩვენს მუნიციპალიტეტში სასიკეთო. რაც შეეხება ჩემ ბინას, მოგვარდა სახურავის პრობლემა. რომელი ნომერი? ჯავახიშვილის 20 ნომერში გადაიხურა სახურავი. გაკეთდა ლიფტი, სანიაღურე წყლებიც მოწესრიგდა, ასევე ბინის პარაპეტები, თუმცა ძალიან ბევრი რამაა გასაკეთებელი. აქვე მინდა ისიც ვთქვა, რომ ძალიან დაბალია საზოგადოების ჩართულობა საერთოდ ზოგადად ქალაქის გალამაზებაში. თუ ვინმე შეხება ქონია ბატონ ზაზა ლუმინაძესთან, დამერწმუნება ყველა ქუთაისელი და არა მარტო ქუთაისელი, რომ ამ ადამიანის ასე ვთქვათ, გულწრფელობაში, გვერდში დადგომა იქნება ეს თუ თანაგრძნობა ჩემს ბინაში ბატონმა ზაზამ ჩემი მეზობელი დააფინანსა წამლით. მთელი წელი ამ ბავშვს გადაეცა უფასოდ წამალი. ზოგადად მიხარია რომ უყურებ ქუთაისს და არ შეიძლება არ აღნიშნო რომ როგორ ლამაზდება ჩვენი ქალაქი. თუმცა მინდა ისიც ვთქვა რომ ეს ორგანიზაციები რომლებიც იღებენ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობას რომ გადაიხუროს თუ გინდ გამაგრდეს რაღაც გასამაგრებელი ჯებირები იქნეს გაკეთებული თუ ბეტონის საფარი დაიგოს მე ვფიქრობ რომ უფრო მეტად ხარისხიანად უნდა გაკეთდეს. დიდი მადლობა როინა კახიძეს და გია ვაშაკიძეს. მე ძალიან მოკლედ გავაკეთებ ჩამონათვალს. ავალიანის ქუჩა ნომერი 37 გუმათის მაცხოვრებელმა აღნიშნა რომ უკმაყოფილო მთავრობის არ არის, მაგრამ ღვარსადენების საკითხი დღას დღის წესრიგში ღვარცოფის დროს მოდის ქვა და მოაქვს ღორღი ასევე. რაც შეეხება ეკლესიას და შიდა გზებს ეს გაკეთდა, კმაყოფილები ვართ ამ მთავრობისაც და იმ მთავრობისაც აღნიშნა ქალბატონმა და ასევე მან თქვა რომ კანალიზაციის მოწესრიგება არის აუცილებელი. განსაკუთრებით ღია კანალიზაციები უწოდა ალბათ ღვარსადენები ქონდა მხედველობაში ქალბატონს. გაზი და გზა გაკეთდა აღნიშნა მოქალაქემ, მაგრამ კანალიზაციის პრობლემა არსებობს. კეთდება გუმათში ბევრი რამ, ზაზა ლუმინაძე გვერდში გვიდგას, მაგრამ მეეზოვის პრობლემა გვაქვს აღნიშნა ერთ-ერთმა მოქალაქემ. წყლის პრობლემაც არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დროის განმავლობაში მოდის წყალი. ძალიან კარგი ეკლესია გააკეთა, ძვირფასი ეკლესია, ასე თქვა ქალბატონმა ზაზა ლუმინაძე, მაგრამ ამბულატორიის პრობლემა გაგვაჩნიაო თქვა და ძალიან საინტერესოა არის თუ არა შესაძლებელი ამბულატორიის არსებობა იქ. დავით და კონსტანტინეს ქუჩის მაცხოვრებელმა თქვა რომ აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგებულია, ძალიან კარგია თუ კი დაგვეკავშირდებიან სხვა ტელემაყურებლები, რომლებიც სხვაგვარად ფიქრობენ. ჯავახიშვილის ქუჩის ნომერ 20-ში მაცხოვრებელმა აღნიშნა რომ მოგვარდა სახურავების პრობლემა, ლიფტის პრობლემა, პარაპეტების და სანიაღვროების და პარაპეტები ყველაზე მეტად მაწუხებს მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მიწევს
ამის თქმა, მაგრამ ალბათ სულ გამეორდები, რომ ჩვენ ვართ ტრაგიკული ამბის მოწმე Ქუთაისში და არაერთის სამწუხაროდ და ამიტომ მე მგონი ყველა უნდა გავაქტიურდეთ, რომ იგივე არ განმეორდეს. მაგრამ დაბალია საზოგადოების ჩართულობაო აღნიშნა ქალბატონმა ქალაქის გალამაზებაში და ასევე თქვა, რომ დაფინანსებაში, რაც შეეხო ერთ-ერთ მეზობელს, ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ზაზა ლომინაძეს. ბატონ ზაზა, ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი, დიდი მადლობა იმ რესპონდენტებს, ვინც დაგვთანხმდნენ და გვითხრეს ის ადკივარი, რაც მათ აწუხებთ და ასე ვფიქრობ, რომ სხვა მათ გარშემო მყოფ ადამიანებსაც, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან კარგი იქნება თუ კი თქვენ გაქვთ სხვა მოსაზრება, სხვა შეკითხვები, სხვა პრობლემები, დაგვიკავშირდებით გადაცემის მეორე და მესამე ბლოკში, რა თქმა უნდა, იქნება ზარები ჩართული და თქვენ პირდაპირ ეთერში შეგეძლებათ შემოსვლა. გისმენთ ბატონ ზაზა. პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ თქვენს ოპერატორს კორესპონდენტ როენას აი ამ ინტერვიუების ჩაწერისთვის. მე მაინც მგონია რომ თლათ ესე კარგად არ არის საქმე, როგორაც ესე ჩანდა. ჩვენ არ მოგვიგონებია ბატონ ზაზა ნამდვილად. მე ესე კარგად მომეჩვენა, მაგრამ პრობლემა ბევრია. დავიწყებდი ალბათ პირველ რიგში ეკლესიით. გუმათის დასახლებაში არ იყო მოქმედი ეკლესია და ღვთისშეწევნით და მთავარი მთელი გუმათის დასახლებით. აი ვიტყოდი რომ მთელი დიდი დასახლებით ღვთისშეწევნით ერთ-ერთი მეგობრის, რომელიც გვერდში გვერდ ხელმძღვანელობდა ამას და მთელი გუმათის მოსახლეობა არავის არ გამოუყოფდი ამ საქმეში, რომელიც დღე და ღამე ბიჭები მუშაობდნენ, ქალბატონები სადილს აწვდიდნენ და მოხერხდა რომ ღვთისმშობლობას შევძელით და გაიხსნა ღვთისმშობლის შობის სახელობის ეკლესია. ხოლო ხარების დღეს უკვე სამრეკლოც დასრულდა და უკვე რა ვიცი გუმათის ზარების რეკვა ქუთაისში ისმის და მე ღვთისშეწევნით მადლობას მოვუხდით თელ გუმათის მოსახლეობას გვერდში დგომისთვის და თანადგომისთვის. შევეცადეთ კიდე რამოდენობაში ასეთივე საქმის დაწყებას, მაგრამ სამწუხაროდ აი ზუსტად მოსახლეობის ჩართულობა ვერ ვიგზენით. იქ იყო გამოყოფილი სათანადო ფინანსები, მეგობრების, რომელსაც შეეცადნენ, მაგრამ არ იყო მოსახლეობის თანადგომა. გვერდში დგომენ, აი მუშახელი, რომელიც აი ამ სულს და გულს ჩადებს ამ საქმეში. ესე გუმათში მოხდა და საბედნიეროდ მართლაც შეწევნით ეს საქმე დასრულდა. ძალიან მინდა რომ ხაზი გაუსვა იმას, რაც ჩემი მართლაც გულის ტკივილია იმ მთელი ამ პერიოდში, ეს არის მოსახლეობის დაბალი ჩართულობა აი საზოგადოებრივ რაღაც საქმიანობაში. ქუთაისი არ არის მხოლოდ ორმაისობა. ქუთაისი ორმაისობის გარდა კიდე დანარჩენი 364 თუ 365 დღეც ჭირდება მოვლა და ვთვლი რომ ყველა ქუთაისელი ქუთაისის საქმეს აკეთებს ერთი მცენარის დარგვით და არა მოჭრით, ერთი ეზოში დაგდებული რაღაც ნაგვის ხელის მოკიდებით და გადაგდებით. ვთვლი რომ ყველა და უფრო მეტად ვაშკაცობა ქუთაისში ის არის, ვინც ამას ხვას უთითებს, რომ ამას ნოაკეთებ, რომ ეს ჩვენი ქალაქიაო. თუ ჩვენ შვილიშვილებს არ დავანახავთ, რომ მართლა ჩვენ უვლით ამ ქალაქს და არა იმითი, რომ მარტო სადღეგრძელოებს ვამბობთ და ქუთაისის სადღეგრძელოს და სიმღერებს ვამბობთ და ორმაისობას ვატარებთ მაღალ დონეს. ქუთაისი არ ეშველება ვერც ტექნიკური უნივერსიტეტით, ვერც პარლამენტით და ვერაფრით დარჩება ის ერთი ძველი ქალაქი. რაც შეეხება იმ პრობლემებს, რაც თქვა, მართლაც ცნობილია, მინდა გითხრათ, რომ ეს გუმათში შარშან დიდი წვიმების დროს იცით ცენტრალური მაგისტრალის კი ჩამოიქცა და ცენტრალური ხელისუფლება აღადგინა შემდეგ ისა. მართლაც პრობლემაა ეს ანიაღურე, მაგრამ მოგეხსენებათ გუმათს ერთი მხრიდან რიონი, მეორე მხრიდან მთა ესაზღვრება და აი ძლიერი წვიმების დროს ეს წვიმა მთლიანად მოედინება ამ გუმათს დასახლებაში. ერთ-ერთი მიზეზი ამის ის არის, რომ წლების მანძილზე არავის ანიაღურეს არ აკეთებდა, არც ხელისუფლება და არც მოსახლეობა აღარ აკეთებდნენ და არ ცდილობდა და არ აკეთებდნენ თავის საშუალებებით, რომ ეს გაეკეთებიათ. თუმცა შესაძლებელი იყო ყველას თავის ღობესთანაც რომ გაეკეთებია, უკვე რაღაც წყალს თავის დინება მიეცემოდა. ამის გარდა იჩეხებოდა ტყეები ზუსტად ამ გორაკებზე და რაღაც წყალს სხვა მიმართულებების. ეს ჩემი არაპროფესიონალის დასკვნა, მე ესე მგონი, სამწუხაროდ ეს არ შეუსწავლიათ რაიმე სამსახურებს და რატომ მოხდა რამოდენიმეჯერ გუმათის დასახლების დატბორვა. საბედნიეროდ აი ამ წყალდიდობის დროს დავიდა კონსტანტინეს ქუჩას და მოსახლეობას არ დაზარალდა ისე როგორც წინა წლებში იყო გახსოვთ, რომ ხშირად წყალს ძალიან დიდი ზიანი ადგებოდა ჩვენს უბანში. ამ შემთხვევაში რა ვიცი გუმათიც და დავიდა კონსტანტინეს ქუჩა ღმერთმა გადაარჩინა. რაც შეეხება სანიაღურებს, ვიცით რომ ნამდვილად გასაკეთებელია. რაც შეეხება მეეზოვეს, წელს იგეგმებოდა მეეზოვეს დანიშნა გუმათში, მაგრამ იცით რომ ცოტა კამრების მოჭერის პრობლემა იყო წელს და
შტატები ვერ გაიზარდა დასუფთავების სამსახურს შემდეგაც მე ვიცი და ამიტომ რაც ვფიქრობთ რომ წლის მეორე ნახევარში ეკონომიკის ხარჯზე ან მომავალ წელს ვეცდებით რომ დაინიშნოს თუმცა მინდა გითხრათ რომ გუმათი ერთ-ერთი ლამაზი პატარა უბანია დღეს რომელიც მართლაც სულ დასუფთავებულია იქ გაკეთდა გაჩერება გუმათში და ხალხს მართლაც საშუალება მიეცა დროულად დაელოდა სამარშრუტო ტაქსს რაც შეეხება ამბულატორიას იყო შეთანხმება ერთ-ერთ კომპანიასთან რომელიც $100,000 აფინანსებდა მთლიანად გუმათის ამბულატორიის აღდგენას ეს იყო ჰუმანიტარული პროექტი და ეს იყო თურქულ-ქართული კომპანია და აი თურქულში გადატრიალების შემდეგ სამწუხაროდ ეს პროექტი ჩაიშალა და ჯერჯერობით ისინი ვერ გვპირდებიან იმას რომ შეძლებენ ამის გაკეთებას თურქეთში მიმდინარე პროცესების გამო. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს გავამახვილებ, ეს არის კიბეების მოწესრიგება, რომელიც ჩარშან გაკეთდა. დიახ. გორაზე ასასვლელი სამივე კიბე გაკეთდა და იცით რომ ვაჟა-ფშაველას ზეგთან ასასვლელი კიბები ერთ-ერთი ლამაზი ადგილი იქცა დღეს ქუთაისისთვის, მაგრამ მოსახლეობამ რა ქნა, იქ აძარცვა ეს კიბეები. იცით რომ ლამაზი ჩუქურთმები მოაძვრეს, არ ვიცი სად უნდა წაეღოთ. დიახ. რაზეც მართლაც ძალიან გული დავსდა თითქმის 6 თვეზე მეტი აკეთებდნენ ხელოსნები ამას ყველაფერს და ერთ დღეში ვიღაც ქუთაისელმა იმას ტურისტი არის ამდა ის უცხოელი არის ამდა ისევ ჩვენ ქუთაისლებმა მოვაზრეთ და გადავაგდეთ ისევე როგორც ნინოშვილის ბაღთან მშვენიერი განათება იყო და ისევ ჩვენ ქართველებმა ქუთაისლებმა დავლეწეთ და დავავსხურეთ ეს ყველაფერი და დღეს ვიცით რომ პროექტი მუშავდება ნინოშვილის ბაღის ხანაერ განათებაზე სოციალური პასუხისმგებლობა აქვს თქვენ ხელმძღვანელობაში მარტო სამთავრობას არ უნდა მოვთხოვოთ ყველაფერი და მერიას და საკრებულოს თუ ჩვენ როდესაც ვხედავთ რომ ვიღაც რაღაცას აზიანებს და ამას არ მოვთხოვთ ამის პასუხს ამის იმედი ნუ გვექნება და ხვალ იმას გაიმეორებენ და არ ევას რომ ვიღაც აკეთებს ერთმა გააფუჭა სამაგიეროდ 100 ადამიანის გულისწყრომა გამოიწვია საბოლოო ჯამში ტურისტს არ მოეწონა სტუმარს არ მოეწონა ქალაქელს არ მოეწონა ახალგაზრდა თქვა რა თქმა უნდა ქალაქში თუ კი ეს ასე ილეწება და იმტრევაო ამიტომ ეს ყველაფერი ერთად შერწყმული პრობლემაა ჩვენი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა უნდა გავზარდოთ ქუთაისლებმა ყველამ ქართველებმა არა მარტო ქუთაისს ეს თბილისსაც ეხება ბათუმსაც და ყველა ქალაქს ის თუ რა ხდება ქალაქში პლასმასებთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებული ცელოფნებთან დაკავშირებით იცით რომ მერიამ და საკრებულომ გაკეთეს მშვენიერი პროექტი სადაც პლასმასის ჭურჭელის სპეციალური შესაგროვებელი კონტეინერები ჩამოარიგეს ქალაქში, მაგრამ ხშირად ნახავთ, რომ იქ ნაღავი იყრება. თუმცა პირველ ხანებში აბსოლუტურად მოწესრიგებული იყო ეს ყველაფერი. დიახ, აბსოლუტურად მოწესრიგებული. ეხლა დაიწყეს ნაგვიჩი ეხლა წაიღეს გადაწევა, აი დამოკიდებულება შეიცვალა. ამას ხო კონტროლი არ ჭირდება, ეს თუნდაც ადამიანის თვითშეგნებაზე, ხო? ისევე როგორც სამედიცინო ნარჩენები იყო ყველგან ამის გაუნებელყოფა ხდებოდა სპეციალურ ინსინერატორში რომელსაც არავითარი ბამნებლობა არ მოაქვს ხალხმა ის პროტესტა და თბილისლები იმას იძახიან და ბათუმლები რომ ნეტა მასეთი ინსინერაცია ჩვენ მოგცაო რომ სამედიცინო ნარჩენები განადგურდა სამწუხაროდ არის ეს პროცესები საქართველოში ამას მთლიანად ეხა მთლად მოსახლეობის ბრალი არ არის ვექცი რომ 99 წლის 9 აპრილის შემდეგ საზოგადოება დაიღალა ამდენი პოლიტიკური ბატალიებით ამდენი ერთიდან მეორეზე მესამეზე გადასვლის შეპირებებით ჩვენ უნდა ვაკეთოთ საქმე და გვიყვარდეს ჩვენი ქალაქი. სხვანაირად ჩვენს გარდა ამას ვერავინ ვერ მოუვლის. აბსოლუტურად ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ ქალაქის მოუვლა. დიახ. მე მგონი ამოიწურა მოსახლეობის სანიაღვრევსაც და ეს სანიაღვრევსაც თქვით, ამბულატორიასაც თქვით, მაეზოვე დეზინფექციას რაც შეეხება თუ შენიშნავთ რაიმეს რომ იქ არის რაღაც მღრნელები ან რაიმე სხვა ცხოველი ან რამე ამის სპეციალური სამსახური არსებობს ხალხზე შეგიძლიათ დაარეკოთ და პრობლემა არ იქნება ქალაქის მერის სამსახური მოვა გამოძახები და დეზინფექციას ჩაატარებენ არავითარ პრობლემას ეს არ წარმოადგენს გასაგებია ძირითადად მაინც კანალიზაციასა და სანიაღვრეებს შეეხებოდა მოსახლეობის მხრიდან წამოსული პრობლემები ყოველ შემთხვევაში მათი პრობლემები ვინც გამოიკითხა და მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გადაცემის მეორე და მესამე ბლოკში შემოგვიერთდეს მაყურებელი და დასვას მათთვის ასურველი შეკითხვა რა თქმა უნდა მათთვის მათ სატკივარზე მათ პრობლემებთან დაკავშირებით ბატონ ზაზა უნდა შეგეკითხოთ აი ქუთაისისთვის თქვენ რა მიგაჩნიათ ყველაზე უმთავრეს
პერსპექტივად სამომავლოდ მე გაცემის დასაწყისშიც შეგეკითხეთ, აი ქუთაისის განვითარებისთვის, ქუთაისის მომავლისთვის, დასაქმებისთვის, ახალგაზრდების არ გადინებისთვის და მოსახლეობის კმაყოფილებისთვის მთავარი რა არის, მთავარი რამდენიმე საკითხი, რაც ქუთაისის განვითარებას ხელს შეუწყობს და ქუთაისი იქცევა ისევ იმ ქალაქად, რომელიც გვინდა რომ იყოს და მან არ დაკარგოს თავისი მეორე ადგილი საქართველოს მასშტაბით. პირველ რიგში შევეხები იმ საკითხს, რომ მეორე ალბათ რიცხობრივად მაინც ქუთაისი არის, იცით რომ ბათუმმა შემოიერთა ხელვაჩაური, მახინჯაური და იმის ხარჯზე გაიზარდა. თუ ჩვენ შემოვიერთებთ რიონს, ქვიტირს და ასე შემდეგ მიმდინარეობებს და იცით რომ საარჩევნოდ კიდევაც იყო მიმდინარე სოფლების შემოერთებული ქუთაისთვის, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ქუთაისი მაინც რიცხობრივად მეორე იქნება, მაგრამ მე იმაზე ვწუხარ, რომ თბილისი არის რიცხობრივად პირველი. არ შეიძლება 3 მილიონი ნახევრიან ქვეყანაში 2 მილიონი ნახევარი ცხოვრობდეს ერთ ქალაქში. და 1 მილიონი მთელ დანარჩენ საქართველოში. თბილისი ცოდვაა, აი მერწმუნდეთ, თბილისში ვინც ჩადის, მოძრაობა შეუძლებელია, ჰაერი საშინელ დღეშია ბევრ ქუჩაზე და განაშენიანება და ურბანიზაცია რა მაგრამ ამას აქვს თავისი პასუხი, რატომ გარბის ყველა დედაქალაქში, იმიტომ რომ იქ უფრო იოლია თავის გადანა და არის ამის სხვადასხვა საშუალებები. მილიონი ნახევარი რო ქუთაისში გადმოვიყვანთ, რა მგონიათ იგივე არ შეიქმნება? იგივე შეიქმნება, რა თქმა უნდა. გადმოვიდა სხვა. იგივე შეიქმნება, ხო? რაც შეეხება ქუთაისს, მე ვქნი რომ ქუთაისში ტექნიკური უნივერსიტეტის უნდა იყოს, პარლამენტიც აქ უნდა იყოს, რა ვიცი, ალბათ სემეკი უნდა იყოს ენგურგეს, გზების დეპარტამენტი ხაშურში, კულტურის სამინისტრო ვანში, ტურიზმის დეპარტამენტი ბათუმში და უნდა იყოს დანაწილებული დღეს კომუნიკაცია სამინისტროებს შორის პრობლემა არ არის. ყველას აქ სხვა კომუნიკაცია და არა პირადად მისვლის და რაიმე არც წარმომიდგენია საერთოდ ერთ სამინისტროდან მეორეში თუ აქვს სხვა კომუნიკაცია გარდა პოსტისა და პოსტა ერთ დღეში თბილისშიც მედის და ქუთაისშიც და ბათუმშიც არავითარი მნიშვნელობა. დანარჩენი ყველაფერი ხდება ჩვეულებრივად ვირტუალურად, ხო, ყველანაირი კავშირი. ამიტომ დეცენტრალიზაცია თბილისის მნიშვნელოვანი, ამით მიეცემა ფუნქცია ხაშურსაც, ქუთაისსაც და სხვა ქალაქებსაც. ესე მგონია, ეხლა იცით რომ ძალიან წუხდი იმაზე რომ აი ქუთაისის სამტრედიის შემოვლით გზაზე 32 ადამიანი დაიღუპა მის გახსნის შემდეგ და მიიღეს გადაწყვეტილება რომ ცალმხრივი იქნება იქ მოძრაობა და ანუ თბილისიდან ქუთაისის სამტრედიის გავლით წავა ტრანსპორტი ბათუმისკენ, ხოლო ბათუმიდან უკვე აშენებული ავტობანით სანამ მეორე გზა არ აშენდება და თუ ამით ერთი სიცოცხლეც გადარჩება, ბავშვის ან ვიღაცის არ უნდა იყოს, მე ამით მადლობელი ვიქნებ, იმიტომ რომ ალბათ ის არ არის შესაბამის სტანდარტში გაკეთებული ისე რაღაც ამდენი ავტოკატასტროფა ხდება თითქმის 1 წლის თუ წელიწადნახევრის განმავლობაში. და ქუთაის ვიძახით რომ ისე მანქანა გაივლის. გაივლის, კარგია რომ კოპიტნარის აეროპორტი ამხელა დატვირთვითაა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თვლი რომ რიონში ცენტრალური რკინიგზის სადგური უნდა იყოს, რომელსაც ბათუმის მატარებელიც უნდა გაჩერდეს, თბილისიც, ზუგდიდიც, ფოთიც და ქუთაისის რკინიგზის სადგური უნდა მდებარეობდეს რიონში და ის უნდა იყოს ცენტრი, ისევე როგორც ტერიტორიულად არის საქართველოს ცენტრი, ისე სარკინიგზო ცენტრი მთელი საქართველოს. ყველანაირად ფუნქციის მიცემა შეიძლება თუ ჩვენ რაღაცა ფუნქციას ძალით არ წავართვებთ ქალაქს. აღარ ვლაპარაკობ კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრზე და უნივერსიტეტო ქალაქად ქცევაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, თუმცა 60,000 სტუდენტს ჩემი გათვლებით 7-8,000 პედაგოგი ჭირდება, თან ინგლისურენოვანი. ინგლისურენოვანი პედაგოგი ესე იოლი მოსაზრეთი არ არის და სანახავი საქართველოში რომ მივიძიოთ. ამიტომ ბევრი უნივერსიტეტი და ბევრი დეპუტატი პარლამენტში შვენებად ინგლისურად მეტყველებს და კითხულობენ ლექციებს თბილისის უნივერსიტეტში, აგერ უნდა წაიგითხონ ტექნიკურ უნივერსიტეტში კანონშემოქმედებებთან თავისუფალ დროს და დამატებითი შემოსავალი ექნება ჩვენს პარლამენტარებსაც. იგივე ისევე როგორც ძალიან წუხვა რომ ქუთაისში ამდენი ხანია არ არის თავარი არქიტექტორი, არ არის დამტკიცებული ჯერ კიდევ ბოლომდე ნაწილობრივ არის ქუთაისის მომავალი და განვითარების გეგმა. ისევე როგორც არ არის და მე არ ვაპირებ რომ დავასრულო ჩემი სამაჟორიტარო დრო მანამ სანამ არ მივიღებ სათანადო განაშენიანების კოეფიციენტს ქუთაისში რომელიც 80% და უნდა შემცირდეს და არ შეიძლება რომ 100 კვადრატულ მეტრ მიწაზე 80 კვადრატული განაშენიანება ხდებოდეს ქალაქში. ეს დაღუპავს ძველებურ ქალაქს, ამას და უკარგავს თავის იერსახეს, სიმწვანე დაიკარგება ქალაქში და რაღაც ისედაც არამიმზიდველ ქალაქს საერთოდ
აღარ გახდის მიმზიდველს ახალგაზრდებისთვის და ჩვენი მომავალი თაობისთვის. ამიტომ ამით ყველაფრით უნდა აღვადგინოთ ეს ქუთაისი, გავაძლიეროთ და შევძლებთ რომ შვილები ისევ ქუთაისში დარჩენ. გასაგებია. ბატონ ზაზა, კითხვას დავტოვებ და შემდეგ რეკლამაზე მოგვიწევს გასვლა. თქვენ ხართ სპორტის, კულტურის, განათლების, ჯანდაცვის და სოციალურ საკითხთა კომისიების წევრი. მე იმეც ვიქონიებ, რომ აუდიტორიის წარმომადგენლები ამ საკითხებთან მიმართებაში დასვამენ შეკითხვას, როგორც სხვა საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ სოციალურ საკითხთა და ჯანდაცვის ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავს, განსაკუთრებით სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფები, ვისაც ეხსნებათ სარეიტინგო ქულები და გაურკვეველი რატომ ეხსნებათ, მაშინ, როდესაც ოჯახში შესაძლებელია იყოს როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, სხვადასხვა დაავადების მქონე ადამიანები, რომლებიც უძლურები არიან თავიანთი ასაკის გამო და ასე შემდეგ. ანუ რამდენად შეიძლება ამ სისტემის მოწესრიგება? მე მესმის ახლა თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ეს არის ცენტრალიზებული ქულები იგზავნება, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ქულები არ მაჩვენებელი და ქულები სულ სხვა აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისგან, ჩვენ გვიწევს აუბედუროთ ისეთ ოჯახებში შესვლა, სადაც საჭმლის სუნიც კი არ იგრძნობა და ასეთ ადამიანებს ეხსნებათ რატომღაც ეს ქულები. რა ხდება? კომპიუტერული ტექნიკა არის გაუმართავი, ცენტრალური ხელისუფლებაში ხდება რაიმე თუ სოციალური აგენტები ცოდავენ, ძალიან საინტერესოა ეს შეკითხვა, ჩემი აზრით და არა მხოლოდ მე მაწუხებს, მაგრამ მოდით ამ კითხვაზე პასუხი რეკლამის შემდეგ თუ შეიძლება რომ გავცეთ, რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემის მეორე ბლოკში შემოგვიერთდებიან აუდიტორიის წარმომადგენლები ნანა მჭედლიძე, ალექსანდრე იობიძე, პაპუნა ჩიქოვანი, დარეჯან გოგელიძე, ენდინე მსიწვერიძე, გივი კონწლიაშვილი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ უკვე გექნებათ საშუალება რომ დაასვათ შეკითხვები და შესაბამისად ბატონ ზაზა გააგცემთ ალბათ პასუხს და ბატონ ზაზა თუ შეიძლება კითხვაზე რომელიც მე ვიდრე გავიდოდით რეკლამაზე და მოკლედ რო თქვა ეს არის ძალიან რთული საკითხი მართლაც რომელიც არაერთხელ ქუთაისის კომისიაზე და არაერთხელ ჯანდაცვის მინისტრთან და მის მოადგილეებთან ბატონ ზაზა სოფრომაძესთან ვალერი კვარაცხელიასთან ერთად გვისაუბრია და იცით რომ როდესაც დაიწყო ეს ქულებრივი სისტემა ძალიან რთულად იყო ეს ყველაფერი მგონი ნახევარ საქართველოს ქონდა ეგრეთ წოდებული უმწეოს პოლისი და ქონდა ყველას თითქმის 50000 ქულაზე ნაკლები შემდეგ ერთი დაავადება მოხდა თითქოს, მაგრამ მაინც არ იყო ეს სიები მოწესრიგებული. რა თქმა უნდა, ისევე როგორც როდესაც ოჯახში შედიოდნენ და თუ ხედავდნენ ტელევიზორს ან კომპიუტერს და როგორც თუ ართმევდნენ ამ სოციალურ დახმარებას იყო არასწორი. ახლა დაალაგდა ეს სტრუქტურა, მაგრამ მე მგონი ცოტა ზედმეტიც კი მოხდა, ცოტა კი არა საკმაოდ ზედმეტი, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ახლა დართონება კონდეს ტელევიზორი, მაცივარი და კომპიუტერი ადამიანს და რატო გაქვს პარკეტი სახლში ახლა ქულას უმატებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს შეიძლება საბოლოოდ აისახოს ძალიან ცუდად ადამიანის ამ სოციალურ უქონლის ადამიანის დახმარებას. ამიტომ ვთვლი რომ კიდევ დასახვეწია და არაერთხელ მქონდა ამაზე საუბარი. რეალურად უნდა მოხდეს შეფასება ისევე როგორც ფასდება, მაგრამ კრიტერიუმები უნდა იყოს ობიექტური და სათანადო. თავარი ყველაზე მტკივნეულია ბატონ ზაზა, გადახედვა ამ ქულების ხდება რამდენიმე ხანში და ეს რამდენიმე ხანი არა. თითოეული დღე არის ადამიანისთვის მნიშვნელოვანი, მაშინ როდესაც მათ არანაირი შემოსავალი. არაერთხელ მithქვამს, რომ სანამ გადაიხედება ეს ქულები, არ უნდა შეუჩერონ ადამიანს დახმარება. სამწუხაროდ, როდესაც ქულა გამოდით ზედმეტი ადამიანს უჩერებენ დახმარებას და შემდეგ აძლევენ ერთიანად ამ ქულას თუ კი დაუმტკიცდება მას ეს ქულები. ეს არ არის სწორი, ის ადამიანი 100 ლარით ცხოვრობს. მე ყავს ერთი ამორჩეველი ქალბატონი, რომელიც ყველანაირად მეხუთე იქნებ როგორმე ეს 100 ლარი არ შემიწყვიტოთ. რატომ მეთქი და ეს 100 ლარი ბავშვების სკოლის წასასვლელი ფორმისთვის და მოსაწესრიგებლად მინდაო. ანუ ბევრ ოჯახს თითო ლარი, თითო 2 ლარი გაწერილი აქვს და იმ ადამიანისთვის, იმისთვის რომ მას გადამოწმება უკეთდება, ამისთვის დახმარების შეჩერება, ვთვლი რომ არასწორია და ეს დანაშაულია. არ უნდა მოხდეს. თუ კი ვინმე შეცდომა მოვიდა, აგოს პასუხიდან ვინ შეცდა და არა ის ადამიანი, ვინც სოციალურად გაჭირვებული უნდა დაუტოვოთ მას გადამოწმებამდე ეს დახმარება და მე იმჯეროს კომისიამ არის თუ არა ეს მართალი.
ხან საკმაოდ ამიტომ აქ დასახვეწია ისევე როგორც მინდა პასუხი გავცე თქვენს წინა გადაცემაში ბატონი თემურ ნადირაძე იყო და ერთ-ერთმა ჩემმა ამორჩეულმა დარეკა ლესელიძის ქუჩიდან და მინდა უთხრა რომ გზასთან დაკავშირებით დაუსვა ბატონ თემურ ნადირაძეს შეკითხვა ვეტყვი რომ ლესელიძის ქუჩაზე სულ მალე დაიწყება მოწესრიგება ქუჩის ანუ ეგრეთ წოდებული აი ამ დაზიანებული ადგილების გაკეთება რაც შეეხება სრულად ლესელიძის ქუჩის აღდგენას და ახალი ასფალტ-ბეტონის საფარით გამოცვლას სამწუხაროდ მიუხედავად იმისა რომ წარდგენილი გვაქვს რეგიონული განვითარების ფონდში ლესელიძის ქუჩა ალბათ წელს ვერ მოხერხდება იმის გამო რომ ალბათ ლესელიძე ერთ-ერთი პირველი ქუჩა იქნება სადაც კანალიზაციის გამოცვლა დაიწყება ისევე როგორც გორა და ჭომის დასახლება ამიტომ არასწორი იქნება რომ წელს დააგო ქუჩა იქ და მომავალ წელს გადათხარო ეს მთლიანად და დაიწყო კანალიზაციის გამოცვლა. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ჭომაში ლესელიძეს ქუჩაზე ჯაჭვის ხიდიდან ძალიან ბევრი რამე კეთდება, იგივე დაკიდებული ხიდი წმინდა გიორგის ეკლესიიდან ბოტანიკურ ბაღამდე მთლიანად მოაჯირი კეთდება, ტროტუარი კეთდება ლესელიძის ქუჩაზე, ამიტომ ის უბანი, რომელიც ძალიან დატვირთულია ტურისტებით, უფრო ლამაზ იერსახეს მიიღებს სულ მალე. დიდი მადლობა, მე ისევ მიმართავ ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ უკვე თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, მითითებულია ტელეეკრანებზე ტელეფონის ნომრები და თქვენთვის სასურველი შეკითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში, ან უბრალოდ მოსაზრება გამოთქვათ. გისმენთ, ვისაც აქვს პირველად რომ დასვას, გისმენთ ბატონო, შეგიძლიათ რომ შეკითხვა დასვათ. მოგესალმებით პირველ რიგში. მე ძალიან მიხარია რომ დღეს ახლა ამ სტუდიაში ვარ. და უნდა გითხრათ რომ მე არა ვარ აქ მოწვეული და უპატიჟებელი სტუმარი ვარ, როცა შევიტყვე რომ ეს შეხვედრა იყო, გამჩნდა სურვილი რომ მოსულიყავი და ჩვენს მაჟორიტარს ბატონ ზაზას მივესალმები, რა თქმა უნდა. და ამის შესაძლებლობა აბსოლუტურად ყველა ტელემაყურებელს. საშუალება იმისი რომ მას რამდენიმე საკითხზე ჩემი აზრიც უთხრა და შეკითხვაც ბუნებრივია დაუსვა ამ საკითხებიდან გამომდინარე. გისმენთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა ის რომ ბატონი ზაზა ლომინაძე მე ორ სახეთ წარმოადგენდი. ერთი როგორც პროფესიონალი თავისი საქმის ექიმი და ძალიან წარმატებული მენეჯერი და დღეს ჩვენს ქალაქში კი არა შეიძლება ჩვენს ქვეყანაშიც ერთ-ერთი წარმატებული ძალიან წარმატებული კლინიკის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რისთვისაც მე მას მადლობა მინდა უთხრა, რომ იქ მისვლის დროს მე ვგრძნობ, როგორ კვიდრდება არა მარტო ის, რომ მომსახურების მაღალი დონეა, არამედ როგორ კვიდრდება საერთოდ ზოგადად მომსახურების კულტურა. და ეს ძალიან კარგია და დიდი მადლობა მინდა თქვა ამისათვის. და მინდა ვთქვა, რომ პროფესიონალ და ექიმ ზაზა ლომინაძეს და იმ საქმესთან დაკავშირებით რაზეც ვთქვით, მაჟორიტარი ზაზა ლომინაძე შეიძლება წელამდე ვერ შემოსწდეს და ეს არ არის მე არ მინდა ისე გამიგოს ვინმე რომ ეს ნიშნავს იმას რომ ზაზა ლომინაძეს იგივე სურვილი არ აქვს ისე წესრიგი იყოს ყველა იმ საქმეში რა საქმესაცვისაც მას ხელი უკიდია მაგრამ ბუნებრივია ქალაქის პრობლემები უფრო სხვა პრობლემებია ვიდრე რაღაც კერძო საქმეების კეთების კუთხით. მიუხედავად ამისა, მასში მე ვაფასებ ერთ მთავარ რამეს, რომ ის არის ძალიან ყურადღებიანი ადამიანი, მას შეუძლია მოგისმინოს, გულდასმით და ყველა საქმე, ყველა ადამიანს მოეპყროს ისე, როგორც მის ახლობელს, როგორც გულთან მიმტანი კაცი. და ეს ძალიან დიდი მახასიათებელი თვისება არის კაცისთვის. ეხლა რომ დავიწყო მე საუბარი იმასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც მინდა შევეხო ძირითადად გორის ნაწილს, სადაც მე პირადად ცხოვრობ და ვარ და სამსახურის ნაწილს გველესიანის ქუჩაზე, სადაც ჩემი ყოველდღიური საქმიანობა მიწევს. მე რომ დავიწყო საუბარი იმასთან დაკავშირებით გზებთან, საკანალიზაციო სისტემასთან, საქალაქო მეურნეობის სხვადასხვა საკითხებთან, ბუნებრივია ეს იმხელა პრობლემა არის ჩვენი არა მარტო ქალაქისთვის, მაგრამ ჩვენი ქალაქისთვის, რომ ამოუწურავი თემა, თუმცა გორის გარკვეულ ნაწილში და დიდ ნაწილში მნიშვნელოვანად შეიცვალა ინფრასტრუქტურა და
მარტო ის რადგანაც რომ 24 საათიანი წყალმომარაგება გვაქვს. ახლა ძალიან კარგი არის და მისასალმებელი არის. ამიტომ მე ცოტა სხვა კუთხით ისეთ რამებზე გავამახვილებ ყურადღებას, რომელიც შესაძლებელია, უფრო იოლად გადაჭრილი იყო, მარტივად გადაჭრილი იყო და სამწუხაროდ დღესაც დგას იგივე პრობლემად, რა პრობლემებიც თქვათ, როცა იწყებდით თქვენ სადეპუტატო მოღვაწეობას, მაშინ იდგა. ეს არის უპირველეს ყოვლისა ის რომ აი გორაზე ძირითადად არის ორი საჯარო სკოლა. ეს არის მე-20 საჯარო სკოლა და მე-6 საჯარო სკოლა. და გულისტკივით უნდა აღნიშნო ის, მიუხედავად იმისა, რომ დღეს კონკურენცია ყველაფერში და მე იცით რომ ვარ მე-7 საჯარო სკოლის დირექტორი, გულისტკივით უნდა აღნიშნო ის, რომ გორაზე ძალიან საკმაოდ მრავალრიცხოვანი მაცხოვრებელი ცხოვრობს და ფაქტობრივად ორი სკოლა დაცარიელებულია. და სამწუხაროდ ყურადღებას გამახვილება არ შეიძლება იყოს იმაზე, რომ ამ სკოლებში თქვათ პროფესიულ თვალსაზრისით ნაკლები დონის მასწავლებლები მოღვაწეობენ, მას რა არის მიზეზი ამისი? და მე მაინც მგონია ბატონო ზაზა, რომ ამის მიზეზი არის ცოტა უყურადღებობა დეპუტატისგან, უყურადღებობა თქვათ ქალაქის ხელისუფლებისგან იმის გამო, რომ აი არ ვიცი მე შეიძლება სამსახურით დაკავებულს არ მაქვს ყველა ინფორმაცია, მაგრამ ყველა ღონისძიება ჩამოსული სტუმარია თუ უნდა დაათვალიეროს, ნახოს, აჩვენოთ სასწავლო დაწესებულებები, არ უნდა ხდებოდეს მარტო ძირითადად 1, 3, 4 სასწავლებელში. და უნდა ვაჩვენოთ სასწავლო დაწესებულებების სტუმრებს, ჩვენ თვითონ უნდა დავინტერესდეთ და ვნახოთ, აი მე პირადად არ ვიცი და მაქვს კითხვა თქვენთან, თქვა თქვენი სადეპუტატო მოღვაწეობის დროს რამდენჯერ ესტუმრეთ მე-20 სკოლას, რამდენჯერ შეისწავლეთ იქ არსებული პრობლემები, იგივე მე-6 სკოლას თქვა და შეისწავლეთ იქ არსებული პრობლემები. ეს ერთი კითხვა. ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა გითხრათ რა იცით, ის რომ მოდებულია მთელ ქალაქს და იწყება ქალაქის ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, თქვა ქუჩების კეთება ძალიან კარგია, მაგრამ უნდა გისაყვდუროთ ის, რომ ძალიან კარგად იცით დაწყება, მაგრამ დასრულებას აღარ ადგება საშუალება. და რა არის მიზეზი ამისი? რომ დაიწყება, აიყრება ქუჩა და დაუსრულებელი. ახლა მე ამ პრობლემის წინაშე ვდგავარ ჩემს სამსახურში. აი ფაქტობრივად რუსთაველის ქუჩიდან ბარათაშვილის ქუჩის ყველა გადამკვეთი ქუჩა, რომელიც შედის, არის საშინელად მოუწესრიგებელი. აი თქმაც კი ძნელია რა მდგომარეობაში ეს ქუჩა. მეორე, თვითონ გოლესიანის ქუჩა აიყარა, იქ რაღაც წყლის გამოსვლა გაკეთდა და ეხლა მე მაწუხებს ეს პრობლემა რატო? იმიტომ რომ იქ არის სკოლა, სადაც 1000-მდე მოსწავლე სწავლობს ბაღოზაზე და დაუსრულებლად ესე არ ვიცი სანამ გაგრძელდება, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ სკოლაში, რომელშიც ყოველდღიურად შემოდის 1000-მდე მოსწავლე, მშობელი, ემატება ამას, მასწავლებელი, თანამშრომელი, სტუმარი და ქუჩა, რომელიც გადათხრილია, შემოდის უზარმაზარი მტვერი, ქვიშა, ტალახი და საშინელ დღეში ვართ, გვიჭირს ძალიან, მიჭირს, რომ შენობას მოვარო და სისუფთავე დავიცვა და ძალიან მაინტერესებს აი როგორც ტემპში იცით დაწყება, რატო არ ხდება ასეთ დასრულება იმ საქმეების, რომელიც წამოწყებული გაქვთ ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა. მოდით ვიდრე პასუხს გასცემთ ბატონ ზაზა, შემოვიყვანოთ ტელემაყურებელი, რომელიც კარგი ხანია გველოდება, მაგრამ ალბათ გამიგებს ტელემაყურებელი იმას, რომ ვიდრე კითხვას არ დაასრულებს ჩვენი რესპონდენტი, მე ვერ შევაწყვეტინებ, გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. დიახ. თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. თუ შეიძლება ტელემაყურებელი რომ შემოიყვანოთ. დიახ. არ გვესმის ჩვენ ხმა იქნებ. არ არის გავიდა. კარგით, აუცილებლად შემოგიყვანთ პირდაპირ ეთერში. გისმენთ ბატონ ზაზა, ორი შეკითხვა, საკმაოდ ისეთი, აი თუ კი შემოვიდა ტელემაყურებელი, აუცილებლად გაგაწყვეტინებთ ბატონ ზაზა. დიახ. ალბათ მეორეთი დავიწყებ და შემდეგ გადავალ სკოლებზე, უფრო იოლია ჩემთვის ის პირველი, იმიტომ რომ პირველი ბატონ ზაზა და ტელემაყურებელი უკაცრავად დიახ. გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ, ქალბატონო. საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით.
პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ მოგახსენოთ იმისათვის რომ თქვენ ჩემი დედა გადაარჩინეთ სიცოცხლე აჩუქეთ ამისათვის უმეტი მადლობა სიცოცხლეთ მინდა კიდევ რაღაც გკითხოთ დიახ ყავს მეზობელი რომელიც არის მარტოხელა მეზობელი ცხოვრობს მდგურად არის მარტოხელა ერთადერთი რაც მათ გააჩნია არის კარგი მოსწავლე შვილი მის სახელზე არ არსებობს არც ტელევიზორი არც მათივარი არც საჭმელი გარდა სასადილოს საჭმელი ასეთ ადამიანს მოუხსნეს დახმარება ჩემთან ერთად დავდივართ ერთად ამ ინსტანციიდან იმ ინსტანციაში აი ვერ მივახციე და პასუხი რა არის რატომ მოუხსნეს არის რა ტარიელი არის აი გეცოდინებათ მე ვიზებ საუბრობ გვარს ვერ ვიტყვი არ ვიცი უბრალოდ ვინ არის აი ეხლა რადგან თქვენ გეხებათ ეგ საქმე აი მე მინდა მოვიდე თქვენთან და ეს ადამიანი ფიზიკურად გაჩვენოთ როგორია უმწეო ავადმყოფი რასაც ქვია თავისი მდგომარეობის გამო ნერვოზული ბავშვს რევმატიული დაავადებები აქვს და არ ვიცი რამდენი სჭირდება ფული ჩვენი უბნის შვილი და ძალი ქვია ამ ბავშვს ამ ოჯახს კეთილი კი ბატონო მოდით ასე ვქნათ ძალიან კარგია რომ დაარეკეთ თქვენ კარგი იქნება რომ მართლაც მოგზამდეთ და ეს საკითხი ერთად განვიხილოთ აქ არის ბევრი რაიმე ქალბატონო და ვინმე სხვა არ გადაულახია საქართველოს საზღვარი ასეთი პუნქტი არის ხوارავისგან იღებს რაიმე დახმარებას და ამიტომ არა ბატონო მაგი მე თვითონ აი მეთქი არ მატყილებდე რამდენჯერ ვკითხე რომ მე თვითონ ვინმე შეურაცხყოფა არ მომაყენოთ ჩვენი მეზობლების გარდა მისი დამხმარე არავინ არ არის და აი ამ ტარიელმა ერთხელ ისიც უთხრა მამა როსტომი ეხმარება საჭმლით ტანსაცმლით და რამდენი რაღაც რაც აი თუ შეიძლება ასეთი შეურაცხყოფა ადამიანს მიაყენო რამდენს გაძლევს ფულს მამა როსტომი ჩემთან ერთად უთხრა ამას ეს იმ წუთში იყო სამსახურიდან მოსახლეები სამწუხაროდ ვინმე რამეს აძლევს რომ წამალი იყიდოს ესე უნდა უხკითხო ამ უმწეოს ასე ქვია კეთილი კარგით მოდით რაღაც თქვენ არ დაასახელეთ ვარი ერთად შევხვდეთ ჩემთან და გავიაროთ ეს საკითხი თქვენთან კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე რომ ეს საკითხი რომელიც მე დავსვი გადაცემის პირველ ბლოგში ნამდვილად მწვავედ დგას და ჩვენ არაერთი ადამიანი გვიკავშირდება ვაკეთებთ შემდეგ სიუჟეტებს ყოველნაირად ვცდილობთ რომ მეორე მხარე ჩავწეროთ და ვწერთ კიდეთ იშვიათად გამოგვდის, ხშირად არ გამოგვდის, იმიტომ რომ ეს საერთო ძალებით უნდა მოხდეს აი ამ ძალიან სერიოზული პრობლემის გადაჭრა და ეს არ არის ერთი და ორი ადამიანის პრობლემა. დიახ, რაც შეეხება იმ საკითხებს, რომლის შესახებაც ბატონმა ენდიმ დაასვა შეკითხვები და ორი შეკითხვა დაისვა ერთდროულად გისმენთ. მეორე საკითხით დავიწყებთ, რატომ არ აკეთება? გახსოვთ, ყველაფერი დაიწყო კიდე ჯერ რუსთაველის ხიდით, რომელიც 6 თვე კეთდებოდა რაღაც 200 მეტრიანი თუ 100 მეტრიანი მონაკვეთი, ხო? იწყებთ საქმეს, მაგრამ დაუსრულებლად გრძელდება. იმიტომ რომ უპასუხისმგებლობა, იმიტომ რომ არაქუთაისელი აკეთებს იმ საქმეს, არაქუთაისელი იგებს ტენდერს, სამწუხაროდ კანონი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ტენდერს ჩაიწეროს მხოლოდ ქუთაისში ფიქსირებულმა კომპანიებმა მიიღონ ქუთაის ტენდერებში. ანუ ხშირად ქუთაისში რა ხდება, იცით, სხვადასხვა რაიონებიდან იგებენ ტენდერებს, რომელსაც არ აქვს პასუხისმგებლობა ქუთაისის წინაშე, მას არავინ არ იცნობს. მაგალითად, რუსთაველის ხიდს აკეთებდა 6 კომპანია, ერთი ვერ შეასრულებდა გადაეცემდნენ მეორეს, დააჯარიმებდნენ, მეორე ვერ დაასრულებდა გადაეცემდნენ მესამეს, ასე ხდება ძალიან ბევრი. იგივე წყალმომარაგებასთან იცით, რომ 3 კომპანია შეიცვალა და ბოლომდე ვერ გადის კიდე საქმე. ამიტომ არ არის ჯიგრული მიდგომა, ქუთაისური მიდგომა, არ არის პასუხისმგებლობა გამკეთებელზე. მე გავიზარდე ისეთ ბებიის და ისეთ ბაბუის ხელში, რომელიც ცუდ საკეთებელზე გახსოვდეს ვისი შვილი და ვისი შვილიშვილი ხარო. მას არ აყავს მომკითხავი არავინ, როგორ გააკეთებს იმ გზას, როგორ გააკეთებს იმ ხიდს და რა პასუხი მოეთხოვება მას, რომ იმ კიბეზე ვიღაც ძალიან ლამაზი კაცის ჩუქურთმას რომ მოიპარავს შუაღამეს. არ აყავს მას ოჯახი და არ აყავს მომკითხველი, ეს არის უბედურება, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში უბედურებაა, იმიტომ რომ ბებიები და ბაბუების დიან შვილიშვილებს და დედები და მამები სავშევარზე არიან წასულები. ან პირიქითა, ან მამაა წასული და დედა უამრავ სამუშაოს ასრულებს. ვიცით, ყველა ეს სოციალური პრობლემა და არ გავჩერდებით ამაზე.
ამიტომ მე ვთვლი რომ ეს აკლია, მაგრამ სამწუხაროდ კანონი, კონსტიტუცია საქართველოს არ გვაძლევს უფლებას, რომ ამის პასუხი გარდა იმისა, რომ ჩაიშალოს ტენდერი და გამოცხადდეს ახალი და გაგრძელდეს, სხვა კანონი არ უშვებს. ვერავინ ვერ მოიფიქრა, თუ თქვენ ბატონო გააქვთ ამასთან რაიმე აზრი და თუ კი ვინმეს აქვს საერთოდ მოსაზრება ქუთაისელს თუ ქართველს, როგორ შეიძლება ადამიანმა მოიგოს ტენდერი, მე იმის არ შეასრულოს, იხადოს ჯარიმები და სანამ ეს ჯარიმების ვადა არ მოიწურება გაკეთების დრო, მამამ ვერაფერს ვერ უშვებ იმ კომპანიას. და უკვე რო ეწურებათ, რომ მხოლოდ მე უწყვიტავ კონტრაქტს და აცხადებ თავიდან ტენდერს, თავიდან ვიღაც იგებს და ისევ ღმერთთან უქნას თუ უბედური აღმოჩნდა ვიღაც და ისევ აი ესე ჭიანურდება ეს საქმე. ძალიან ცუდი და მე ასე მგონია, რომ ბევრი ამას სპეციალურად აკეთებს. იმისათვის, რომ ხალხმა შეხედოს, რომ უსასრულობაა, რომ დაუსრულებლობაა, რომ უარგისია მთავრობა, რომ უარგისია ქართველი ერი, რომ სპეციალურად დაანახოს ეს, რომ არ ვარგვართ. მე ესეთი ეჭვი მაქვს, თორე თუ ქართველი ხარ, თუ საქართველოს მოქალაქე ხარ, გული უნდა გწევდეს და ეს საქმე უნდა დაასრულოს. ეხლა რაც შეეხება მე-20 და მე-6 სკოლას და თქვენ სკოლას და პირველ რიგში ბარათაშვილის ქუჩას უნდა აუცილებლად ბატონ ზაზა, მაგრამ დიდი ხანია ისევ გველოდება, გისმენთ თქვენ ეთერში ხართ, შემოიყვანოთ. დიახ, ხალბატონო. მე გაგიხსენებ ლესელის მეხუთე შესახვევი 23 ნოემბრიდან. შემსახელზე და კოლექტიური განცხადება იყო შემოტანილი მერიაში ბატონმა ზაზამ ის არის ღია ხელი, რომელზეც მიერთებულია 80 ოჯახის კანალიზაცია და ვითხოვდი 3 წელიწადია ამ 11 მეტრი ღია ხელის გადახურვას, რომელსაც ვერაფრით ვერ მივახციებ. ამოყვანილი ხალხა ბატონ ზაზას ბატონი მურღულია დათვალიერდა და შეუძლია ჩვენ რომ 2017 წელს დაკეთებაო, მაგრამ არ გააკეთენ. უყურადღებოთ ავართ ისინი ქვეწარმავლები ამოდიან, ვირცხები ამოდიან კონღოების სამსევას და შავდღეში ვარ გათესილი არის ეს ქვეწარმავლები ყველგან და შეწუხებულები ვარ და ეს კანალიზაცია გადასახური არის 11 მეტრი სიგრძე, მეტრნახევარის სიგანე. რა არის ასეთი გადაუხურავი და ასეთი უყურადღებოთ 80 ოჯახის კანალიზაცია, როგორ შეიძლება მისუნთქოს დასახლება. გეთანხმებით აბსოლუტურად. დიდი მადლობა. გალბატონო, უღრმესი მადლობა. ამოვიდნენ, გავაკეთებთო, მაგრამ არ გააკეთეს. ჩვენ მართლაც შევხედეთ ამ საქმეს ძალიან მარტივად და იოლად, რომ ეს გადაიხურებოდა და გაკეთდებოდა, მაგრამ სპეციალისტებმა შეაფასეს ეს გაცილებით უფრო რთულად. ანუ ამ გადახურვით შეიძლება მოხდარიყო პირიქით უარესად ეს გაჭექვა და დაიტბორებოდა უფრო ვარესად ეს ყველაფერი და თავიდან ასაყრელი იქნებოდა. იცით რომ ეს პროექტი მუშავდებოდა კანალიზაციის და ამიტომ ჩავთვალეთ რომ არ გაკეთებულიყო ეს და სადაც თითქმის 100 წლის ამბავია ეს რაც იქ ხდება. ეს ყველაფერი როგორც მიედინება ეს კანალიზაცია. ამიტომ პროექტი არ იყო 1000 ლარიანი და 2000 ლარიანი, იყო გაცილებით მასშტაბური და ერთიანად უნდა გაკეთებულიყო. ამიტომ თავი შევიკავეთ ამის გაკეთებას და ერთიანი კანალიზაციის პროექტში გაკეთდება ეს გადახურვა და მოწესრიგდება ერთხელ. დაახლოებით როდის ბატონ ზაზა? ეს დაიწყება მომავალ წელს, მაგრამ წელს ჩვენ ამის რაღაც კოსმეტიკური საშუალებები ჩასმული გვაქვს, რომ იქნებ მოვახდინოთ მისი გაკეთება. 80 ოჯახი და კანალიზაციის, ღია კანალიზაცია ალბათ წარმოუდგენელია განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში. წარმოიდგინეთ, რომ გორადან მოედინება ჩამოდის ესე ჭომაში და გადადის შემდეგ აი რიონში ეს მართლაც გაუსაზღლესი პირობები, ურთულესია, იქ გავაწმენდიეთ რამოდენიმეჯერ ეს კანალიზაცია, მაგრამ მხოლოდ გადახურვით პრობლემაა. ესე იგი რიონიც ბინძურდება აი ამ კანალიზაციის ჩადინების შედეგად. თავისთავად მთელი ლესელის პროსაფრთხე. დიახ, არა მხოლოდ 80 ოჯახის. არა, ცენტრალური კანალიზაცია იქ, ну, ვიცით ეს, რომ იქ არის სერიოზული პრობლემა. მთელი გუმათი, ჭომა, ეს არის ურთულესი პრობლემა. მაგრამ მაინც ჭიანურდება 2018 წლიდან ბატონ ზაზა? დიახ. 2018 საკმაოდ გრძელვადიანი, მაგრამ ნუ რა გამოდის რომ ტყუილს არ ამბობთ. არა, ტყუილს ვერ. დიახ. ტყუილს ვერ. თუმცა კოსმეტიკურად რაღაც წელს არის რაღაც განსაზღვრული, რომ მაგ ადგილი რაღაც მოწესრიგდეს და მართლაც ქალაქის მერის ყავდა იმ ადგილზე მიყვანილი და პირადად ვაჩვენე ეს ურთულესი პრობლემა თუ რა ხდებოდა იმ დასახლებაში. ძალიან კარგი. რაც შეეხება სკოლას, დაპირება არ გაკეთდა ესეთ ტყუილი დაპირება, მაგრამ აუცილებლად მოხდება ამის კოსმეტიკური გადაფარვა. დიახ, რაც შეეხება სკოლას, კი ბატონო. ასე რომ ცოდნა პრიორიტეტი და ზარების იყო დავრეკავთ და გამოვიდოდით. არა, პირველი შეკითხვა
შემდეგ ტელემაყურებელი ისევ შეკითხვა და ეხლა უკვე პირველ რიგში ვიტყვით რომ ბარათაშვილის ქუჩა ეხლა რთულ მდგომარეობაში ისევე როგორც გველესიანის ქუჩა და თქვენი სკოლაც მართლაც ბავშვები რთულ დღეში არიან სიცხიანი პერიოდი დაიწყება ეხლა ხვალიდან ზეგიდან გვეღირსება მზე ბატონო ენდი და რა თქმა უნდა სირთულეები იქნება იმის გამო რომ იქ დაბინძურება არის. მე ვიცი რომ ბარათაშვილის ქუჩის მოასფალტირება დასრულდება დაახლოებით 20 დღეში, ესე ვიცი სპეციალ კომპანიიდან რომელიც ამას აწარმოებს, იგივე გველესიანის ქუჩის ის გადათხრებიც დაახლოებით 1 თვემდე უნდა დასრულდეს, მაგრამ სამწუხაროდ ამის შემდეგ რუსთაველის გამზირი გადაითხრება მთლიანად და ცენტრალურად შეიძლება წყალმომარაგება. რუსთაველი, ფალიაშვილი და მოკლედ მთელი ცენტრი ამით უნდა დასრულდეს ეს ცენტრალური ქუჩების წყალმომარაგების პროექტი. მაგრამ ბარათაშვილით გაიხსნება მოძრაობა და იმედია ეს ყველაფერი დასრულდება 15 სექტემბრამდე სანამ თქვენ სწავლას აღადგენთ ისევ სკოლაში. რაც შეეხება მე-20 და მე-6 სკოლას და კიდევ მრავალ სკოლებს ჩემს უბანში, იგივე ჭომაში, ლესელიძეზე, ვიცი, აგერ არაერთხელ ყოფილვართ მე-20 სკოლის დირექტორთან, მას პედკოლექტივთან ხშირი კონტაქტი გვაქვს და იქ ვცდილობდით მართლაც გაგვეხილა ეს პროექტი, თუ რატომ არ უნდა იყოს მე-20 სკოლაში, რომელიც დიდი ტრადიციების მქონე სკოლა, ბავშვები სათანადო რაოდენობით და ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები არიან იქ დაწყებითებიდან და დამამთავრებელ კლასებამდე. მე მგონია რომ აქ მაინც თვითონ პედკოლექტივმა მეტი უნდა იაქტიუროს, ჩვენც უნდა მივცეთ ყველა მაგალითი იმისა, რომ ჩვენი შვილები სწავლობდნენ პირველ რიგში ეს სკოლებში. თუმცა იგივე მე-6 სკოლასთან დაკავშირებით, მე-6 სკოლაში საერთოდ ჭადრაკის საპილოტო პროექტია შესული, მე-20-ში არ არის და ვცდილობთ რომ სექტემბრიდან შევიტანოთ და ჭადრაკის სწავლება იყოს უფასოდ მე-20 სკოლაში და შეიქნებ ამითი მივიზიდოთ დაწყებითი კლასის ბავშვები, ისევე ჭომაში 24 სკოლაში არის ჭადრაკის ერთ-ერთი საუკეთესო ბატონო? ხო, 26 მომყავთ, 26 სკოლაში ერთ-ერთი საუკეთესო ჭადრაკის პედაგოგია დაწყებით პირველ მეორე კლასებს ასწავლის და იგივე იქ შევეცადეთ რომ ის ბავშვები დარჩენილი იყო ლესელიძეზე და არ წამოსულიყვნენ პირველ და მესამე სკოლაში, ნუ გამიგებენ ეს სკოლები სხვანაირად, მაგრამ ისედაც მართლაც გადატვირთულები არიან. თუმცა პრობლემა დგას იმითაც რომ ახლო მდებარე სოფლებიდანაც ძალიან ბევრი ბავშვი დადის აი ამ სკოლებში. იგივე საბავშვო ბაღებშიც არის ეს პრობლემა, როგორაც ვარკვევთ, რომ და ჩვენ ამას ქალაქის ბიუჯეტი აფინანსებს ამ ბავშვებს, ამიტომ სექტემბრიდან ეხა კომისიის ხთომაზე ვიმსჯელეთ, რომ როგორ შეიძლება მოწესრიგდეს ეს საკითხი, რომ ბავშვთა რაოდენობა პირველ რიგში მომსახუროთ ქუთაისის მოსახლეობას და დავიცვათ რაიონული პრინციპი, როგორც ადრე იყო. სამწუხაროდ არჩევის უფლება აქვს მშობელს, უნდა ქუთაისში ასწავლის ბავშვს, უნდა პირველში და უნდა 36 თუ მე-7 სკოლაში, არ აქვს ამას მნიშვნელობა. მაგრამ ალბათ თვითონ სკოლამაც ბევრი მეტი ღონე უნდა იხმაროს იმისათვის, რომ სკოლა. თუმცა ალბათ მითნაკლებია ბავშვი, მითნაკლები აქვს სკოლას დაფინანსება და რაღაც სულ უსკრულამდე მივდივართ, თუ ბავშვების კლება წავა, ალბათ ჩემზე კარგად ხო გეხსენება, თქვენ რამდენად მნიშვნელოვანია ის ვაუჩერის თითო კაპიკიც კი, რომელიცაც სკოლა იღებს. ამიტომ აქ ერთობლივი პროექტები უნდა იყოს რესურსებთან, განათლების სამინისტროსთან, იგივე გზის მოწესრიგებთან, იგივე მოსახლეობასთან მუშაობა. მე ვთქვი რომ აი მაისის ბოლოდან უკვე სკოლის დირექტორი, პედკოლექტივი უნდა მუშაობდეს პირველ კლასელებთან იმ უბანზე, სადაც ეს სკოლაა, რომ მიიზიდოს ეს ბავშვი, სადაც თავის ძალები არ ყოფნის მაჟორიტართან თქვენთან უნდა მოვიდეს, რომ დავაინტერესოთ ეს ბავშვი აქვე იყოს მიბმული გორაზე. არ ჯობია ხო გორაზე ნაძუნარში მე-20 სკოლაში და გინდათ მე-6 სკოლაში იჯდეს მისი ბავშვი ჩთილში გრილად და სახლთან ახლოს, ვიდრე თუნდაც ზამთარში თოვლში და როგორი თოვლიანობა ქონდა დღეს, აი ამ თოვლში იაროს ბავშვი ქალაქის ცენტრალურ უბანში. მე მგონია რომ მე ჩემი შვილები ჩვენ ქართული მენტალიტეტი ისეთი არის ბატონო ზოზა, რომ ცოტა მატრაკვეცი. ხო, და არის იცი სადაც სწავლობენ საკრებულოს წევრების შვილები, სადაც სწავლობენ თანამდებობის პირების შვილები, ყველას უნდა მისი კლასელი იყოს მისი შვილი და სამწუხაროდ ეს სხვათა შორის ბევრი ამის წვეთ სამთავროს სკოლებში. დიდი მადლობა მეთისეთ. მადლობა. თუმცა ჩვენ გუშინ წინ ახლა მივიღე მონაწილეობა ნაზარიშვილის სახელმწიფო, სადაც აკმემ მშვენიერი აქცია ჩაატარა, რამოდენიმე თქვენი თანამშრომელიც იქ ესწრებოდა და ალბათ გააშუქებენ სულ მალე. სადაც მე-15 სკოლის, გეგუთის სკოლის, ტყიბულის სკოლის ბავშვებმა ისეთი პროექტები წარმოადგინენ, მე-9-10 კლასის ბავშვებმა, მე აღტაცებული დავჭეთ, მე-15 სკოლის ბავშვებმა, ორი ბავშვი ჩვენ კლინიკა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისინი გაივლიან ჩვენს კლინიკაში სტაჟირებას, რომელსაც უნდათ ექიმობა და მე-9-10 კლასის ბავშვები, გაოცებული დავჭი.
ერთ-ერთი რა ბავშვთა აინშტაინის თეორია სულ ახალი თვალსაზრისით გეგუთის სკოლიდან ბავშვმა წარმოადგინა, მან პირველი პრიზი დაიმსახურა. მე რაღაც სიამაყის გზნობა გამიჩნდა და ცოტა პესიმიზმი გამინელდა მომავალ თაობასთან და ყველაფერს გავაკეთებ, იმისაც რომ ამ ბავშვების ინტელექტი ჩვენს ქალაქში დარჩეს. მე მგონი არავითარი მნიშვნელობა არ აქვს პერიფერიულ და ცენტრალურ სკოლებს, მთავარი აიყვნენ პროფესიონალი კადრები და დარწმუნებული რომ სკოლაში არიან პროფესიონალი კადრები და რაც მთავარია იყოს პროექტები, რომელიც მიიზიდავს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბატონ ზაზა, არ ეხება დღევანდელ დღეს, აი გამოუვალი მდგომარეობა აქვს, მხოლოდ ალბათ მეოთხე სკოლას, რომელიც საერთოდ ამოიღეს ნუმერაციიდან და ზოგადად ქუთაისში მესამე სკოლის შემდეგ მეხუთე სკოლა არის, ეს კიდე რაღაც არ ვიცი, მხოლოდ ქუთაისს თუ დაემართება, ალბათ მეოთხე სკოლის ამოღება არ ვიცი რასთან იყო დაკავშირებული. მაგრამ ეს დღევანდელ თემას არ ეხება, ძალებული მტკევა უბრალოდ და არ შემიძლია რომ რადგანაც თემას ეხებოდა რომ არ მეთქვა. ტელემაყურებელი მინდა შემოვიყვანო პირდაპირ ეთერში, გისმენთ თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. დიახ. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. დიახ. გავიდა ტელემაყურებელი, აუცილებლად შემოგიყვანთ, დაგვეკავშირდით, რა თქმა უნდა, და მე მგონი უკვე გვეკავშირდება, ვეცდები რომ თუ კი არ გადავიდა შეკითხვით და შემოვიყვანო ტელემაყურებელი, თუ კი ის ხაზია უკვე. გისმენთ? გისმენთ? გისმენთ თქვენ ეთერში ხართ? საღამო მშვიდობის. ძალიან მაინტერესებს ლესელზის ქუჩაზე მეორე შესაძლებელი გაკეთდება თუ არა, აი საშინელ მდგომარეობაში ვარ მოსახლეობა. ისმის კარგად ბატონ ზაზა თქვენ. ლესელზის ქუჩის მეორე შესახვევზე მეკითხებოდნენ, ხო? თუ არ ვცდები. დიახ, კონკრეტულად ხომ არ დააკონკრეტებდით ქალბატონო პრობლემას? გზის გაკეთებაზე მეუბნება ალბათ ქალბატონი, ხო? კეთილი. აი მე აქ შემიძლია თქვენ დაგიტოვა ჩემ ქალბატონ ნანა რომ ესე იგი 120-მდე ჩამონათვალი დავამტკიცეთ საკრებულოს ხტომაზე ბოლოს რეგიონული განვითარების ფონდისთვის დამატებით გასაკეთებელი ნუსხა სულ არის 52 მილიონის ჩამონათვალი და მათ შორის მე-9 პუნქტი მე-10 არის ქალაქ ქუთაისში ლესელიძის ქუჩის მეორე შესახვევის გაკეთებასთან დაკავშირებით. ამიტომ ვეცდებით რომ ეს დამტკიცდეს თბილისში რეგიონულ განვითარების ფონდში და აუცილებლად გაკეთდება ეს ქუჩა. გააჩნია რა პერიოდში? ანუ ამას ჯერ აკეთებს თბილისში სამინისტრო, ხოლო ამის შემდეგ უკვე ცხადდება ტენდერები და შემდეგ უნდა მოხდეს ამის გაკეთება. გასაგები, ანუ აუცილებლად გაკეთდება. დიახ. აუცილებლად გაკეთდება, დიახ. ოღონდ წელს რაც გაკეთდება ქუჩები, გაკეთდება ქვაფენილით. რომ მომავალში კანალიზაციის გაკეთების დროს მოხდეს მისი გამოსვლა. ეს არის თავი რომ შესაძლებელი იყოს ამ ქუჩაზე ქვაფენილის დაგება. გასაგებია, რეკლამაზე გვიწევს გასვლა, დასრულდა გადაცემის მეორე ბლოკი. გავდივართ რეკლამაზე, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებთ. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. შეკითხვა დავსვათ თუ შეიძლება აუდიტორიიდან, გისმენთ ქალბატონ დარაჯანი. მიკროფონი მიიტანეთ თუ შეიძლება ახლოს. ახლოს მიიტანეთ, აი ასე. ბატონო ზასა, ჯერ ვიტყვი სამადლობელს. მე პირადად მადლობას მოგახსენებ ჩვენ უბანში გაწეული შრომისათვის, რასაც ხალხს არ დაპირები ხართ არაფერს. თქვენი მომწონდა რომ ხალხის წინაშე წარგდებოდით და იტყოდით რომ მე თქვენ არაფერს გპირდებით, თუ კი გავიმარჯვებთ, დაგანახებთ ჩემს შესრულებულ საქმეს და მართლაც ბევრი რამ გაკეთდა ჩვენს უბანში, მაგრამ გასაკეთებელიც ძალიან ბევრია. აი კანალიზაცია, გაკეთდა გზა ასლანიკაშვილის ქუჩაზე, ჩემს ოჯახში პირადად წყალი არ ჩამოდიოდა და რაც გზა გაკეთდა, ცურავ წყალში წამნა შეიძლება წამიყოს. დიახ. დიახ. ეხლა კიდევ მეორე, გვინდა ბატონო ზაზა, მოგმართეთ მე ამის შესახებ თხოვნით. გვირაბის წყალს რომ ეძახიან, იქ ცვივა ბაგრატის ტაძრიდან ქვები და გაზის ცენტრალური მაგისტრალი მიედი გარის გაყვანილი იქ. საფრთხეს წარმოადგენს გამოძვრა
რაზედაც არის დაყრდნობილი აი ეს ბოძები, მოითხოვს გამაგრებას. ეს რიონის ხარეს ამბობ, ტაძრის ხარეს. საიდანაც ქვებიცვი. გვირაბის ხალხთან თვითონ ძალიან ჩამოწეულია მილებ ის რომ დაზიანდეს, თქვა დაეცეს, საფრთხეს წარმოადგენს. და კიდე მეორე შესაძლებელია აი გაკეთდეს ჩვენს უბანში რაღაც აი რომ ვითხოვით სკვერს. დიახ. უბრალოდ აი ბავშვებს მთელი ზაფხულის განმავლობაში ქუჩაში, შუა ქუჩაში უწევთ თამაში. ან მიდიან მე-6 სკოლის ეზოში სათამაშოდ, ან 26 სკოლის ეზოში, მაგრამ 26 უფრო ჩვენს უბანს არ დაემხრობა და ძირითადად მე-6 სკოლის ეზოში. მოიძებთ ის ბავშვი მშობელი, არ არის ატყდება ძებნა ყვირილი, ვამშვიდებთ რომ მოვიძიოთ მე-6 სკოლის ეზოში და მართლა გიტარია. დიდი სათხოვარი იქნება რომ აი დაგვეხმაროთ ამ საკითხში. დიდი მადლობა ხალხთან დარჩა. ერთად რო გავაკეთოთ ეს სკვერი მოსახლეობასთან ერთად და გავალებოთ მერიასთან მოსახლეობა რო გამოვიყვანოთ. თქვენ გახსოვთ ჩვენ ფიქრობდით იქ სკვერის მოწყობას და რაღაც პრობლემები შევედგა. შეტანილი განცხადების ნომერიოდა, ახლა 5 წლის წინ შეტანილი განცხადების ნომერი ნამდვილად ვეღარ მოვიძიებ. მოდით ერთობლივად გავაკეთოთ მოვიდეთ. უბანი რაც შეეხება ქუჩას, ბატონო წელს იგულისხმება ქალაქ ქუთაისში ასლანიკაშვილის ქუჩის მეორე და მეოთხე შესახვევების გზის გაკეთება და იგეგმება ასლანიკაშვილის ქუჩის დარჩენილი ნაწილის გაკეთება, როგორ ვთქვით. იმედია რომ ამის ფაქტებით, თანხებით იქნება თბილისთან დაფინანსებული, ეს არ არის ქუთაისის ბიუჯეტიდან, ეს ფინანსდება ცენტრალური ბიუჯეტიდან და იმედია აი ეს ორი პროექტი თქვენს ქუჩაზე იქნება წელს გაკეთებული. სკვერზე კიდე გითხარით, დიდი მადლობა რომ ესე აქტიურად ახართ ჩართული თქვენი უბნის ცხოვრებაში. მადლობთ. ტელემაყურებელი შემოვიყვანოთ. გისმენთ. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. ისმის ჩემი ხმა, საღამომშვიდობით. საღამომშვიდობისა. ბატონო ზაზა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ იმისათვის, რომ თქვენ ხართ ძალიან გულისხმიერი, ძალიან თანადგომი ყველა ჩვენი თანაქალაქელისადმი. დიდი მადლობა. და თვითეული, თუნდაც არ იყოს უქიმერიონის ცხოვრები, თითოეული თანაქალაქელი თქვენთვის არის ოჯახის წევრი და ძალიან ძილი და კარგი ადამიანი ხართ. და მე ვთქვით, რომ თქვენაირი დეპუტატი უქიმერიონს არ ყოლია და იმეც დავიტოვებ. დიდი ასაბზანა. დარეჯანი ვარ მე, პეტრეიბერიდან, მიცნო. დიდი მადლობა, ქალბატონო დარეჯანი. დიახ, ერთი შეკითხვა მაქვს ბატონო ზაზა. ადრეს გქონდა ჩვენ ეს შეკითხვა თქვენთან არჩევნების პერიოდში. აი, და კიდე მთავარი ეს არ დამავიწყეთ, რომ ეს ჯებირი რომ კეთდება, მთელი ჯაჭვისტიკი, მთელი ჭომა. დიახ, მთლიანად კეთდება. საუკეთესო კეთდება და ეს არის უდიდესი დიახ. თქვენი ხელმძღვანელობა. ეს ხო გითხარით რა უცებად გავაკეთებდით და წელს ეს გაკეთდება. დიახ, და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ ამის. ეხლა ერთი შეკითხვა. აი, წეღან დარეჯანმა დაგისვა შეკითხვა მან გვირაბის წყალი რომ არის. ხდება ხშირად ავარიები ძალიან ბატონო ზაზა. აი, ჩემი ქუჩიდან, პირადად პეტრეიბერიდან 2 ადამიანი დაიღუპა მან და აი გვირაბის წყალთან. დიახ. და თუ შესაძლებელია, მწოლიარე ინსპექტორს თუ რას ეძახიან, აი ასეთი რაღაც რომ გაკეთდეს მან. ბუგორებს რომელიც. ხო რა ის გასაგები. მოძრაობის შებანელებელი ასე უნდა დავაკვირდეთ. აი წვიმის პერიოდში მაპატიეთ ახლა მანდამაინც არ ვიცი ამის სახელწოდება და წვიმის პერიოდში უჭირს ხოლმე აი შენელება მანქანას სწრაფად რომ მოდის და ხდება ავარიული სიტუაცია ძალიან ხშირად. მოსახერხებელია ბატონო გიგვიქ რომ გაკეთდეს. აი კარგით, მოდით ბატონო დარეჯანი, დიდი მადლობა ზარისთვის. ჩვენ განვიხილავთ სამსახურებთან ერთად რამდენად შესაძლებელია მაგის გაკეთება და თუ არა და რა სხვა ღონები ვიხო. დიდი მადლობა. რომ გიკავშირდეთ. დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურება შემოვიყვანთ და შემდეგ ზარებს აუცილებლად შევწყვეტ, იმიტომ რომ უბრალოდ გადავაჭარბეთ ყველანაირ დროს. დიახ, ბატონ ზაზა, აი რა პასუხი შეიძლება გაეცეს ამ შეკითხვას? მე მინდა კიდე ერთი რამე ვთქვა და გავიხსენო და ბოდიში მოვხადო ჩემს უქიმერიონში მცხოვრებ აი დევნილებს, რომელსაც სათანადოდ არ არის ის ყურადღება, რაც მათ ეკადრებათ, რაც მათ ჭირდებათ და კიდე ერთხელ ხვამლის და სხვა დასახლების ადამიანებს ბოდიში მოუხადო იმისათვის, რომ ვერ გავაკეთე ის, რასაც მინდა რომ გამეკეთებია მათთვის და ქალბატონი ლელა და სხვებმა კარგად იციან თუ რა გეგმები და როგორ შეგვიძლია გაგვახორციელება. თუმცა იმედი მაქვს, რომ ცენტრალური ხელისუფლება იმ პროექტებს, რასაც აკეთებს აი ამ დევნილების ხვამლიდან გადაყვანაზე, ახალ სახლების მშენებლობაზე, ქუთაისშიც და წყალტუბოშიც რა სახლები ჩენდება, იმედია რომ დროულად მოხერხდება ამ დევნილი ადამიანების, იგივე გუმათის დასახლებაშიც, რომ ამ დევნილები ადამიანის დროულად ბინები დაკმაყოფილება, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ხალხს მიეცეთ საკუთრებაში ბინები და იმ გაუსაძლისი პირობებიდან
იქნან ეს ხალხი გავუყვან. იმედი რომ ეს პროექტები მალე დამთავრდება. წელს გაისათ, რომ თითქმეტი ადამიანი გამოვა იმ დროებით საცხოვრისებით. და კიდე ერთხელ ბოდიში უთხრა ყველა ქუთაისში ცხოვრებ და მთელ საქართველოში მცხოვრებ დევნილებს. სიჩქარის შემაკავებას, რომელზეც ისაუბრა ქალბატონმა, რამდენად არის შესაძლებელი, მე მესმის, რომ ძალიან ბევრ ადგილებში პირიქით იწვევს. პირიქით არ შეიძლება, ამიტომ აი პასუხი ვერ გავცემ, ხა თვითონ რასაც ამბობს, ამიტომ ყავს ამ საქმის სპეციალისტები, რომლებიც საპატრულო ეკიპაჟებთან ერთად შეაფასებენ, რამდენად შესაძლებელია ამის გაკეთება. შეგიძლიათ ამ შემთხვევაში მედიატორის როლი შეასრულოთ. რა თქმა უნდა, თავისთავად. კარგით. არაერთხელ გაგვიკეთებია მასე და. დიახ. გისმენთ. გისმენთ? კითხვა იქნება ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით. მაინტერესებს, როდის გაიხსნება, მესმის რომ ეს ძალიან ბევრ სტუდენტს მოუყვანს ქუთაისს, არა მარტო ქუთაისლებს და საერთოდ ქუთაისის იმიჯზეც ძალიან კარგად იმოქმედებს, მაგრამ მეორე კითხვა, რაც მექნებოდა, რამდენად ხდება კადრების მომზადება იმისთვის, რომ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტი გაიხსნას სრულფასოვნად. ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვის, მადლობა რომ ახალგაზრდებს ესე აქტიურად არიან ჩართულები და მივესალმებ ბატონ პაპუნას, რომელსაც ქალაქიც უყვარს და ვიცი რომ ძალიან აქტიურად მუშაობს თავის ფაკულტეტზე, ღვინის ტექნოლოგიებზე და ახალი ჯიშის ყურძენებზე და ასე შემდეგ. მოგესალმებით და ყველა თქვენაერ ახალგაზრდას, რომელსაც ქუთაისი უყვარს და ამ საქმეს ახორციელებს და ესე გული გთხოვთ რომ საკეთებთ. რაც შეეხება კადრებს, მე ვთვლი რომ ძალიან რთული იქნება კადრების პრობლემა. და უკვე ხა თბილისშიც ორივე კვირის წინ ვიყავით იქ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში და იქ უკვე დაწყებულია კადრების მომზადება, რომ შეიძლება მართლაც ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში ეს ბავშვები უბრალოდ უკვე განათლება მიღებული ლექტორები დასაქმდნენ ქუთაისში. ამის გარდა უცხოეთის რამოდენიმე უნივერსიტეტთან მიდის მოლაპარაკება. რაც შეეხება დაწყებას და დამთავრებას, იცით საბოლოოდ პროექტი დავამტკიცეთ წინა კვირაში ქუთაისის საკრებულოს მუნიციპალიტეტის ხთომაზე დამტკიცდა საბოლოოდ ეს ტექნიკური უნივერსიტეტის პროექტი. გადავეცით ქართულ ფონდს, რომელიც უკვე თვალსაჩინო შემდეგი კვირიდან სამუშაოებს იწყებს იქა და გვეუბნებიან, რომ 2019 წლიდან უკვე პირველი ნაკადი სტუდენტების იქნება მიღებული. ანუ ეტაპობრივად და 2019 წლიდან 2 წელიწადში ესე იყო პასუხი გაცემული საკრებულოს ხთომაზე და იმედია რომ ეს სიტყვა შესრულდება და იქნება ნამდვილად 2019 წლის ალბათ სექტემბერ-ოქტომბერს გულისხმობთ. 2 წელიწადში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უზარმაზარი ინვესტიცია იგულისხმება. სწრაფი ტემპით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იცით ალბათ რა თანხებზეცაა საუბარი და ის ისტორიულ ქუთაისის პოლიტექნიკური ინსტიტუტი ერთ-ერთი საუკეთესო იყო საბდაკავშირში და იმედია ეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი უკვე ერთ-ერთი საუკეთესო იქნება ევროპაში, მე ამის იმედი მაქვს და რით მეტი ქართველი ბავშვი ისწავლის იქა, მიიღებს იქ განათლებას, ზუსტად ტექნიკური განათლება გვჭირდება ეხლა ჩვენ რომ ტურიზმთან და სოფლის მეურნეობასთან ერთად რაღაც მცირე საწარმოების აღორძინება გავაკეთოთ. თუ მოხდება მცირე მეწარმეების და მცირე საწარმოების აყვანა სათანადო დონეზე, მაშინ გაიმართება საქართველო. მხოლოდ ტურიზმით და რა თქმა უნდა, მხოლოდ ვიღაც უცხოური ინვესტორების შემოყვანით საქართველო წინ ვერ წავა იმ ტემპით, რა ტემპითაც ჩვენ ვითხოვთ. მე ასე მგონია. მადლობთ. მადლობა შეგეთქვით. გისმენთ ბატონ ალექსანდრე. მოგესალმებით ბატონ ზოზა. გაიხარეთ. გუმადგესის დასახლების სახელით თუღურას მადლობას მოგახსენებთ, რაც გააკეთეთ ჩვენს უბანში. მაგრამ მე შევეხები იმ პრობლემებს, რაც გვაქვს და არ თქმულა, უნდაო გადაცემაში უმეტესი დრო დაითმო კომიტეტის პრობლემებთან საუბარს. მე დავიცეთ რომ გავამახვილო ყურადღება სტუდიაში დაისვა კითხვა, რას მიანიჭებთ უპირატესობას პრობლემის მოგვარებას, რომ ქუთაისი უფრო განვითარდეს და უფრო წინ წავიდეს. მე მაინც ყურადღებას გავამახვილებდი მომავალი თაობის სწორად აღგებაზე. მე მინდა შევეხოთ პირველ საკითხს, რომელიც ჩვენ კულტურის სახს შეეხება. რამდენი წლების განმავლობაში შევინარჩუნეთ ბიბლიოთეკა, რომელსაც ძალიან დიდი მოდიშის მოთხოვნა საპირისპიროშიც არ აქვს ამ წუთში. იქ ბავშვების ნაკადი დადის და მისასვლელი ბილიკიცა საერთოდ არ არსებობს. მიღრადიან პრობლემებიდან გამომდინარე, აუცილებლად მინდა შევეხოთ საკითხს სკოლებთან დაკავშირებით, რომელიც ითქვა ჩვენს 22 საშუალო სკოლაში დაწყებითი კლასის მასწავლებლებს არ გააჩნიათ კლასი. იატაკის სრულიად ჩავარდა. ამ საკითხთან დაკავშირებით ბატონი ვიცემელი უკაცრავად გვარი ამახსენებდა, მიყვანა უშუალოდ იმ კლასში შევახედე ყველაფერს თუ რა ხდებოდა.
მის შემდეგ გავიდა შეიძლება 7-8 თვე და ეს პრობლემა დღეს წელიწად ნახევარია. ამაში დამეთანხმება ცირა ჩუბინიძე ჩვენი 22 საშუალო სკოლის დირექტორი და გეტყვით რომ 22 საშუალო სკოლაში დაწყებით კლას ჯგუფი არ აქვს. ჩვენს გვაქვს ბატონოზაზე ნაძვები, ჩვენთანაც შეიძლება აღიზარდოს ნორმალური ახალგაზრდობა. მე ყურადღებას გავანახულობდი კულტურის სახლში ერთი ოთახის მოწყობაზე, სადაც შეიძლება გაიხსნას საკვირაო სკოლა. რომ ვიძახით სტუდენტური ქალაქის გახსნაზე, კადრი თუ არ გვეყოლა, ნორმალური წესიერი იქ რომ ისწავლოს, ფაქტიურად არაფერი არ გამოგვია, ხო? ამიტომ საკვირაო სკოლის გახსნა, ბავშვების მომზადება, იქ ფოლკლორული მხარე, მხატვრული მხარე, განვითარება, ნებისმიერი პრობლემის მოგვარებას მე მგონია ქუთაისს გადაუწყვეტავს გარეუბნების განვითარება. სოფლების განვითარება. გუმათი არის ძირითადი ტკივილი ჩვენი თითოეული ოჯახის წევრის, თითოეული თქვენთაგანის და მადლობა მინდა რომ გძლებთ თავს გუმათულად და უბრალოდ რომელიც სუბაშის კომაჟურიტარ დეპუტატი ხართ. ძალიან მადლობთ გამოცით პასუხი თუ შეიძლება ამაზე. დიდი მადლობა, ესეც საინტერესო კითხვებისთვის, გულის ტკივილის გამოთქმისთვის. მართლაც ეს ის კაცია, რომელსაც გული ტკივა ქუთაისზეც, გუმაცაც და სახლზეც და თავის სამშობლოს მომავალზეც. დავიწყებთ კლუბით, რომელიც მართლაც ყველანაირად ვცდილობთ რომ მოვახდინოთ აი ამ კლუბის რეკონსტრუქციის გაკეთება. თქვენ იცით რომ მარტო ბიბლიოთეკის შენარჩუნებაზე ავსაუბრობთ, არამედ მთლიანად კლუბის რეკონსტრუქციას თავიდან შევეცადეთ, რომ კოსმეტიკურად რაღაც გაგვეკეთებია, მაგრამ ნერ ძველი შენობაა, რომ პირიქით შეიძლება სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ამიტომ აღმასრულებელთან ერთად წელს ვფიქრობთ, რომ ამ კლუბის დაფინანსებაზე იცით, რომ მოწონებული პროექტია კლუბის აღდგენა გუმათ დასახლებაში და ამიტომ ნახოთ შევძლებთ თუ არა ამის წელს ამ პროექტის დაფინანსებას. რაც შეეხება სკოლას, ეს ისევ ის იგივე პრობლემაა, რაც უწყებებს შორის, ვინ უნდა გააკეთოს სკოლა, რესურსებმა, განათლების სამინისტრომ, ქალაქმა, მუნიციპალიტეტმა თუ ვინ. ეს არის ცუდი და ამ დროს ბავშვები არიან ცუდ და სავალალო დღეში. თუმცა ალბათ ბატონო ალეკო ალბათ მეც და თქვენს ვალდებული ვართ ამდენი ხანი ერთად მივიდეთ და ერთად ის კლასი შევუკეთოთ იმ ბავშვებს და გქონდეთ მათ სასწავლო კლასი. მე მგონი ამით უფრო ყველას დავანახებდით თუ რა შეიძლება ერთად ყოფნა, რაც არაერთხელ გაგვიკეთებია თუნდაც. შეთანხმებაზე წავედით, რომ თვითონ მოსახლეობა მიიღებდით მონაწილეობას ფიზიკურად, უბრალოდ ის ხარჯები დაფარულიყო, რაც ელემენტარულად გამოაკეთებდა ამ კლასის მდგომარეობას. აი არც ეს არ იყო მიღებული ყურად რომ გაკეთებულიყო თემ მოსახლეობა მიზადებული ვართ იმისთვის რომ ბავშვებს უბრალოდ ჯგუფი კონდეს. გადადიან მუსიკის ჯგუფში, გადადიან შემდეგ ეძებენ გასარიელებულ ჯგუფს რომ გაკვეთილები ბოლოს ჩაატარონ. პირველი პრობლემა ეს არის მოსაგვარებელი და შემდეგ უკვე სხვა. იქ ბაღი მოწესრიგდა გათხოვაც ყველაფერიც გუმათს დასახლებაში, მაგრამ სამწუხაროდ აი ეს პრობლემა დიდხანს გაჭიანურდა, რო გცოდნოდა მართლაც ალბათ ჩვენს და გუმათს მოსახლეობას ეს ალბათ სხვა საშუალებებით შევძლებდით და გავაკეთებდით ამას დამეთანხმება ბატონი ალიკო. მე იმედია რომ ეხლა თავდება დღე-დღეზე უკვე სასწავლო წელი და იმედია ამას 15 სექტემბრისთვის სხვანაირად მოწესრიგებულად შევხვდებით, არა? ძალიან საინტერესო რა იქნება 15 სექტემბრისთვის, ალბათ ამახსოვრდება ახალგაზრდელი გადაცემა, რომელიც არქივში შეინახება ჩვენს ტელემაყურებელს და 21 სექტემბერს ღვთისმშობლობა აღენიშნება იქვე ტაძარში თანაც. კი ბატონო, ჩავიმახსოვროთ ჩვენ ეს დღე და ეს ფურცელი. და ეს საკითხი. დიახ. მადლობა. გისმენთ. გისმენთ კაპიტან ნანა. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო, არ შემიძლია რა ვთქვა, ბატონ ზაზას. ნამდვილად ბევრი რამე გაკეთა ჩვენ უბანში გუმათის დასახლებიდან ვარ. დიახ. და ბევრი კიდე რა თქმა უნდა გასაკეთებელია. შევეხეთ კიდევაც ამ პრობლემას, რაც მე ახლა მინდა ვთქვა ამბულატორიასთან დაკავშირებით. გავერკვიეთ კი რაღაც საკითხებში, მაგრამ გვაინტერესებს მაინც როდის დაადგება საშველი და როდის რაღაცა მოგვარდება. იმიტომ ბევრი პატარა ბავშვით არის ქალაქში უჭირს გასვლა რა თქმა უნდა, თუ შეიძლება ერთი ოთახი მაინც რო გაკეთდეს ისე რომ შობელი რომივა თავის ბავშვთან ერთად ცოტა კომფორტულად იგზნოს კიდე თავი, რა ვიცი. თორე ექიმი ყავს ძვირფასი გადასარევი კარგი და
მაგრამ არა აქვს ადგილი, სადაც იქნება. და ერთი პატარა საკითხი კიდე თუ შეიძლება ეკლესიის მიმდებარე მხარეს კრილოვის ქუჩაზე გზა არის გასაკეთებელი უკვე ძალიან დიდი ხანია და თუ შეიძლება მაინც რაც უნდა იყოს ეკლესიასთან მიმავალი ქუჩაა. კი, გეთახმებით, კი. მადლობთ ხალბატონო, რა კრილოვის ქუჩაზეც არის საუბარი, რომ იქნებ შეკეთდეს, თორე სარემონტო სამუშაოები ჩატარდება და გასწორდება ის საფარი. მთლიან გამოცვლა არ იგეგმება და განახლება. რაც შეეხება ამბულატორიას, გითხარით და მართლაც საუცხოო ექიმია და ძალიან თავისებურება მთლიანად იქ დასახლებას. ძალიან დიდი პროექტი ჩავარდა. მართლაც აი ამ თურქეთში გადატრიალების მთელობის შემდეგ უკვე ეს პროექტი რომ დაწყებულიყო, ზუსტად აი ამან შეუშალა ხელი, რომ ერთობლივად ქართულ და თურქულ მხარეს ეს უნდა გაეკეთებინა და აღეჭურვა მთელი ამბულატორია თავის აპარატურით. სამწუხაროდ სხვა ვინმე აი ამ პროექტის განხორციელებელი ვერ ვნახე. ეხლა ალბათ უკვე ქალაქის მერიასთან და ჯანდაცვა მინისტროსთან ერთად მოგვიწევს მსჯელობა თუ რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ იქ ამბულატორია მოწესრიგდეს და იმედია, რომ ეს საკითხიც რაღაცნაირად დაიძრება. თუ ამბულატორიაც იქნა, იქეთ კულტურის სახლიც გუმაჩი, იქ ცხოვრებას არაფერი არ ჯობია. მადლობთ. დიახ, თუ იქნება, ანუ თუ არ უნდა იყოს. ძალიან კარგი. ბატონო გივი, გისმენთ. მოგესალმებით. Სიძის ქუჩის მოსახლეობის თხოვნა არის, რომ ბოლოში მიკრო სტადიონი ბოლოში ჩვენ ხონა მაგალითად და შეჭერდა აღარ გახსენებული და ამიტომ ვთქვი, რომ ეს მიკრო სტადიონი რომ ბავშვებმა ქუჩაში არ ეთამაშონ და სხვები გაიარონ. თუ ხელოვნურ სტადიონზე ამბობთ თუ ის ბუნებრივი სტადიონი აი ხა ბალახით რო არის დაფარული რიონის პირზე? ხო, ჩვეულებრივი სტადიონი და რომ ბავშვებმა ითამაშოს. არა ხელოვნური საერთოდ, არამედ ბუნებრივი საფარით გულისხმობთ, ხო? ხო, გულისხმობ და მეორე მოსაცდელები მინდა უბანს. რომ დამაკეთდეს. რაჩი გზებზე და კანალიზაციაზე იყოს ხოლმე და აღარ გავაგზავნებ. მადლობთ ბატონო გივი. მადლობთ ბატონო გივი, რაც შეეხება სტადიონს იქ ინტერესი არის ორი, ერთი ბატონი თენგისულა ქველიძეს, რომელსაც სურს რომ იქ გააკეთოს, მეორე არის ქუთაისის ფლობელი თუ ვინმე გახდება ეხა, მასაც სურს რომ იქ რაღაც სავარჯიშო ბაზა გააკეთდეს, ოღონდ ისეთი ბაზა, სადაც ბატონი თენგისულა ქველიძეს ინტერესები და ის იქნება გათვალისწინებული, ამავე დროს ჭომის მოსახლეობის ბავშვებიც რომ ამ სტადიონზე ითამაშებენ. თქვენც იქ ეს ტერიტორია ვერა და ვერ მოწესრიგდა იქ მეზობლების შემოწევის, რაღაცეების გამო. ეხლა უკვე დაკონკრეტდა ამ საფეხბურთო სტადიონის ზუსტად ტერიტორია და ის იქნება გაყიდული ან პრივატიზირებული, რომელსაც პირობა ექნება ჩადებული იქ საფეხბურთო სკოლის მოწყობა და რა თქმა უნდა უფასოდ ჭომის ბავშვების თამაში და ვარჯიში. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას მოსაცდელებთან დაკავშირებით, რომ ეს საკითხი ალბათ ჩავინიშნავ და გამიხილავთ სათანადო სამსახურთან ერთად და დაახლოებით რამდენი მოსაცდელს ვფიქრობთ ახლა იქ? ერთი, ორი. ყოფილი რესტორანი. მე ვთვლი რომ პირველ რიგში რესტორანი და მოწესრიგდეს და მისმა მეპატრონე თუ ახლა გვისმენს რესტორნის, კარგი იქნება თუ მიხედავს იმ ტერიტორიას და თეთრქვებს დაუბრუნებს თავის იერსახეს ძველებურად და აღდგება ის ადგილი, რომელიც უპატრონოთ არის მიგდებული, ან გაყიდოს მეპატრონემ ის ტერიტორია, ან მიხედოს, მე ასე მგონია. ის ადამიანი, რომელიც ტერიტორიებს ყიდულობს ქუთაისში, შემდეგ მიაგდებს ამას და ასეთი მრავალია შენობა, ნაგებობაც და მიწების, მე არ ვთვლი იმ ადამიანს ქუთაისლად და არც ქართველად, იმიტომ რომ იმ ადამიანს თუ ოდნავ გული ტკივა, ან უნდა გააკეთოს, თუ იყიდა, ან თუ ვერ აკეთებს, უნდა გაყიდოს მაშინ. მე ესე ვთვლი, თუ მას რაიმე სული გული გააჩნია ქართული და პატრიოტიზმი. იქედან მე საუბარი ძალიან მარტივი, ეს ეხება არა მარტო თეთრქვებს, არამედ მრავალ ადგილს ქუთაისშიც, უქიმერიონშიც და არა მარტო უქიმერიონში, რაზეც ქალაქის ცენტრშიც და ასე შემდეგ. ამიტომ სამწუხაროდ ისე არის პრივატიზება ყოველ ადგილზე გაკეთებული, არავითარი პირობა არ არის ჩადებული.
დღეს პრივატიზებას რასაც აკეთებს ქუთაისის მერია, ყველგან იდება საინვესტიციო პირობა და დრო, რომელ დროშიც ეს უნდა მოხდეს. იგივე სახელმწიფოც იგივეს აკეთებს. თუმცა მე როგორც კერძო კომპანიის წამოდი, ერთ-ერთ კომპანიას სექტემბერში დავასრულებთ, სადაც კონკრეტული 2 წლიანი ვადა მოგვცა სახელმწიფომ, ან ამას ააშენებთ, ან ჩვენ ამას უკან წავიღებთ და წაგართავთ. კი ბატონო, აი ეს უნდა იყოს პირობა. თეთრი ქვები მიგდებულია უკვე 10-ეული წლებია და იქაური მოსახლეობის განსაკუთრებულ გულისწყლომას იწვევს. მე ვიცი, ერთი ტერიტორია გვერდით იყიდება, ესეც ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ ის ფასი არ შეესაბამება რეალობას და ამიტომ პირველი არ არის. ამიტომ ამ უნდა გააკეთოს და დავავალდებულოთ, ან რაღაც კანონი უნდა შეიცვალოს სახელმწიფოში. დღეს არ არსებობს კანონის ზემოქმედება რაიმე რომ მოვახდინოთ აი ამ ადამიანებზე, ვინც ეს პრივატიზება თავის დროზე გააკეთა. გასაგებია, თუ კი არის კიდევ შეკითხვები, იმიტომ რომ გვაქვს დრო, როგორც მეუბნებია, თუ კი გაქვთ კიდევ შეკითხვა, შეგიძლიათ დაასვათ. მიკროფონთან ბატონო, თუ შეიძლება. აქ უკვე იმდენი პრობლემები დაისვა და ბატონო ზაზამ პასუხისმგებლობა აიღო. გითხრა და ის სიტყვის კაცია და მე ვფიქრობ, რომ სხვა პრობლემებზე საუბარი აღარც არის საჭირო, იმიტომ რომ ასე თანამდებობით თუ არ ვაკეთეთ ერთობლივად ერთბაშად ყველა პრობლემას ვერ გადავჭით და არ გამოვა. გეთახმებით აბსოლუტურად. მაგრამ მთელი ქუთაისის თანადგომა და გვერდში დგომა საჭირო. მარტო სხვანაირად არ გამოვა ენდი ბატონო არაფერი. ეს შეიძლება მე რაღაც მარტო პაციენტს უმკურნალოვან თქვენ ლამაზი მუზა რო გეწეროთ, ლამაზი ლექსი დაწეროთ, მაგრამ ქალაქი ერთობლივად უნდა ავაშენოთ და ერთიანად უნდა მივხედოთ ყველა ამ ქალაქის მაცხოვრებელს. სხვანაირად არ გაკეთდება არაფერი. ამის განცდა უნდა გქონდეს ყველას და ყველა ქუთაისს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ზაზა, შეგიძლიათ თქვენ ერთგვარი შეჯამების სახით შეჯამება გააკეთოთ დღევანდელი გადაცემის და შემდეგ მე მექნება ერთი შეკითხვა უკვე აუდიტორიის წარმომადგენლებთან. დიახ. მე ალბათ ასე შევაჯამებდი, რა ვიცი, ამას ყველაფერს, ყველა საქმე ვაკეთოთ სიყვარულით და გვიყვარდეს ერთმანეთი. ხოლო სიყვარულით ავაშენებთ ამ ქალაქს, სიყვარულით შეუნარჩუნებთ ჩვენ შვილებს, ჩვენს ამ ქალაქის მომავალს, სხვანაირად არაფერი არ გამოვა. ვერც ხელისუფლება, ვერც მთავრობა, ვერც მერია, ვერც საკრებულო ვერ გააკეთებს. თუ ჩვენ ერთად არ დავდექით ქართველობა, ერთად დავდგეთ ქუთაისლებო, ისევ და გვიყვარდეს ეს ქალაქი. ერთად უქომაქოთ 26 მაისს და 27 მაისს ჩვენ საყვარელ კალათბურთის გუნდს, რომ დაამარცხოს თბილისის დინამო აქ და გახდეს ანგარიში 2-2. იგივე ფეხბურთს, იგივე კალათბურთს და ერთად უქომაგოთ სოფლიო და ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ყველაზე მეტად განსაკუთრებული ქალაქი ვარ და ყველაზე მეტად ქართველები ვართ ამ ქვეყანას. დიდი მადლობა. მე მინდა ერთი შეკითხვით მოგმართოთ თითოეულ თქვენთაგანს და რაღაც მესიჯის სახით რომ გვითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ბატონი ზაზა ძალიან ხშირად გეხმაურებათ, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად გაქვთ დისკუსიები, თემებთან საუბარი, პრობლემებს განიხილავთ, მაინც რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც მედია ჩართულობის მეშვეობით ხდება აი ეს თანამშრომლობა, რომელიც დღეს აქ შედგა ფაქტობრივად, იმიტომ რომ მიუხედავად ბევრი შეკითხვებისა, მოსაზრებების გამოთქმისა, რომელიც რესპონდენტებმა არ დაიშურეს, მაინც დაისვა რიგი საკითხებისა, რომლებზეც არ იყო დღეს საუბარი, არც გამოკითხვის მსვლელობის დროს, არც თქვენი ურთიერთობების პერიოდში, უბრალოდ ალბათ ძალიან ბევრი არის პრობლემა ზოგადად ქვეყანაში და მით უმეტეს, ბუნებრივია ქუთაისშიც. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი სახის თანამშრომლობა, მსგავსი სახის გადაცემები და რაც მთავარია, ამ გადაცემებში საზოგადოების მონაწილეობა. ძალიან გთხოვთ მესიჯის სახით, ბატონო ენდი დაიწყეთ თქვენ. რა გითხრათ, იცით, აი მნიშვნელოვანი კი არის, არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ამის გარეშე ფაქტიურად კომუნიკაცია ვერ შედგება. იმიტომ რომ თითო ადამიანის ურთიერთობა სხვა რამეა, მაგრამ ეს საკითხები, რომელიც ისმება ესე და მედია აშუქებს ამას, ეს საზოგადოებისთვის ყველასთვის გასაგები, ეს საჭიროა, როგორც საზოგადოებისათვის. ასევე საჭირო არის დეპუტატისთვის. იმიტომ რომ ვერ შეძლებს ვერც ერთი ადამიანი ყველა ინდივიდუალურად მოინახულოს, ნახოს ყველას პრობლემა მოისმინოს. მედია კი ამის საშუალებას იძლევა, რომ ჩვენ საზოგადოება დაუკავშირდეთ დეპუტატს და ხმა მივაწვდინოთ და ეს ხმა იყოს გასაგონად არა მარტო დეპუტატის, არამედ ამ გადაცემით ბუნებრივია მისი კოლეგებიც ისმენენ ამას და ისმენს ხელისუფლებაც ისმენს ამას და ერთობლივად ისინიც ჩვენს დეპუტატსაც გაუიოლდება ამ საკითხების დასმა და გადაჭრა.
და იმედ ვიტოვებთ, რომ ყველა ინიშნავს. მაგალითი გამახსენდა ეხლა ბატონო ენდი თქვენ საუბარზე შარშანწინ, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში და ვაშინგტონში იყო დიდთოვლობა და ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი იყოფებოდა მივლინებით საზღვარგარეთ და მისი სახლის წინ მან არ დაასუფთავა სახლი თოვლისგან. და ვაშინგტონის მერმა მას $1500 ჯარიმა გამოუწერა. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტს. ვაშინგტონის მერმა იმის გამო, რომ მთელი ამერიკა, მთელი ვაშინგტონი ასუფთავებდა გზებს და მისი სახლის წინ ის არ იყო გაწყვეტილი. მე ვარ მივლინებაში ვიყო და შენ უნდა გწოდნო და შენს ქალაქში რა მინდია და რა ჭირდება ქალაქს. ესე უნდა მიუდგეთ ტკივილით. მას არ აინტერესებს ვიცე-პრეზიდენტის სახლი იყო, ვისი იყო. მერმა გამოწერა ჯარიმა, დაუმთავრა იმას, იმან გადაიხადა ჯარიმა და მეორედ ეცოდინება იმის, რომ ამას მეორედ თუ მივლინებაში წავა ვიცე-პრეზიდენტი ვიღაცას დაავალებს, რომ მისი სახლის წინ ის გაწმინდოს და ჩვენ დღეს ნაძვებს ჭრიან და $500 ვაჯარიმებთ. ჩვენ $500-თან თოვით რო გავწვიდოთ, ხელშეულებას მოვთხოვთ, ფული გამოგვიყავით ამით. ამიტომ ჩვენ თავში ჩავიხედოთ პირველი აქედან დავიწყოთ, აი მაგალითი რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. შეიძლება სახელმწიფო არ იყოს, ჩვენ სხვა ერი ვართ, სხვა ადამიანები ვართ, სხვა ტრადიციები გვაქვს, ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ ეს მაგალითი უნდა იყოს ჩვენთვის და ჩვენს გულებში ჩავიხედოთ და იმ ხეზეც ვაგოთ პასუხი, ჩვენ შულზეც ვაგოთ პასუხი და იმ დაგდებულ ერთ რაღაც დანაგვიანებულ ქუჩაზე. რა თქმა უნდა, ვთქვით თუ შეიძლება პირველად ასეთ სიტუაციაში და ეხლა მივხვდით რომ ამგვარად მნიშვნელოვანი ყოფილა ეს ყველაფერი და მე მესიჯის სახით თქვენ კი არა მთელ საქართველოს გაუგზავნი ტელევიზიებს რო ხედავ და უყურებ თურმე შეიძლება ნორმალური ურთიერთობა, ნორმალური აზრის ჩამოყალიბება და მათ გაუგზავნოთ მესიჯით რომ კამათით არაფერი არ ხდება შეიძლება ურთიერთგარდებით რაღაც აზრის ჩამოყალიბება და რადგანაც მე ვესწავით იმას თითოეული ჩვენთაგანი როცა დეპუტატი ახერხებს უშუალოდ მოსახლეობასთან შეხვედრას და გვეუბნება ჩამოვიტოვეთ პრობლემები და ნაჩენს გავაკეთებ, არ გავაკეთებ თქვენ თავად შეხედავთ ყველაფერს. აი მათ გაუგზავნოთ მესიჯი რომ ჩატარდეს აი ესეთი ლამაზი საღამოები როგორც დღეს არის. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებლებს რომ აუდიტორიის სტუმრები გახლდათ ნანა მჭედლიძე, ალექსანდრე იობიძე, პაპუნა ჩიქოვანი, დარეჯან გოგელიძე, ენდი ნემსიწვერიძე და გივი კონწლიაშვილი. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო, აქტუალური, გულთან მიტანილი შეკითხვებისთვის და ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ჩვენს ტელემაყურებლებს, რომლებიც იყვნენ ასევე აქტიურები და მე იძულებული ვიყავი უბრალოდ რომ ზარები შემეჩერებინა უკაცრავად, რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ საეთერო დროს ყოველთვის ვაჭარბებთ ხოლმე, თუმცა ამისთვის აყვედურს ვიღებთ. ამიტომ მოგვიწია დღეს შეჩერება. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, როგორც ბატონმა ალექსანდრემ თქვა, ბატონმა ენდიმ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ თანამშრომლობის მშვიდობიანი დიალოგის კუთხით მოგვარება და რა თქმა უნდა, ამ დიალოგის რეჟიმში პერმანენტულად პრობლემებზე აქცენტების გაკეთება. პერმანენტულად და არავითარ შემთხვევაში მოქალაქეები არ უნდა მოდუნდნენ, არ უნდა ჩაიქნიონ ხელი, არ უნდა გვითხრან რომ არაფერი მაინც არ გამოვა, აუცილებლად გამოვა, იმიტომ რომ მე ხშირად ვიმეორებ, თქვენ მიეცით ამ ადამიანებს მანდატი, მხოლოდ თქვენ. და თქვენვე შეგიძლიათ უკანვე წაიღოთ, თუ კი რა თქმა უნდა ისინი არ შეასრულებენ იმ დანაპირებებს, ვალდებულებებს, მოვალეობებს, რაც მათ აკისრიათ. და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ გადაცემის სტუმარი გახლდათ, უпростоად სტუმარი არა, ანგარიშს აბარებდა მოსახლეობას, დიახ, უქიმერიონის მაჟორიტარი დეპუტატი, საკრებულოს წევრი, სპორტის, კულტურის, განათლების, ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიების წევრი, ასევე ფრაქცია კონსერვატორების წევრი ზაზა ლომინაძე. დიდი მადლობა ბატონ ზაზა. დიდი მადლობა ხოლმე თქვენ უძღვებით ამ გადაცემას ამ წელია და ამას ყველაფერს თქვენ გულთან მივიღებთ ეს ყველაფერი. მართალია, მართლა მიმაქვს გულთან და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ტყუილი დაპირებები არც წინასაარჩევნოთ, არც დღევანდელ გადაცემაში არ გაეცით. მე ამ ფორმატით უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ ხუთშაბათამდე. წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა თქვენ მშვენიერეს წამყვანს და მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. მადლობა. ნახვამდის.